ეს 10 ოქტომბრის საქმიანი დილაა. დილამშვიდობის ყველას BMG-ს გუნდი ვიწყებთ ჩვენი საქმიანი გადაცემების ტრანსლირებას TV Pirveli-ზე. სიახლეებით ბიზნესსა და ეკონომიკაში. მასალში საქართველოს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2019 წლის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსში 150 ქვეყანას შორის 74 ადგილზეა. მარტივად ეს ნიშნავს, რომ საქართველოს წინა წელთან შედარებით 8 ადგილით ჩამოქვეითდა და ქვეყანამ 4 ძირითადი კრიტერიუმიდან 2-ში პოზიცია გაუარესა. ამისთვის გუშინ ვერ მოვიცვალეთ, მთავარი თემა მაინც თადუმაძის დიპლომი იყო. საპენსიო სქემა 42000-ზე მეტმა სახელმწიფო სექტორში დასაქმებულმა დატოვა. საპენსიო სააგენტოს მონაცემებით 2019 წელს უბრალოდ მისი პირველი იანვრიდან 7 ოქტომბრის ჩათვლით დაგროვებითი საპენსიო სქემაში სულ 899,113 პირია გაწევრიანებული, მაშინ როცა 2019 წლის 1 სექტემბრისთვის კანონის 22 მუხლის პირველი პუნქტით მინიჭებული უფლებამოსილებით სარგებლობა 329,388 მონაწილეს შეეძლო. შრომის პირებების ინსპექტირების დეპარტამენტმა ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ობიექტზე სამუშაო პროცესი შეაჩერა და კომპანია 50,000 ლარით დააჯარიმა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კომპანიის მიმართ რამდენჯერმე გამოყენებული სახთელის მიუხედავად მათი მხრიდან შრომის უსაფრთხოების სტანდარტები დაცული მაინც არ ყოფილა. ეს კომპანია კვლავ აგრძელებს ტენდერების მოგებას, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აცხადებს. ამაშობაში შუახევი ჰესი სატესტო ოპერირებისთვის ემზადება, ვაშა სამშენებლო სამუშაოების დიდი ნაწილი დასრულებულია. 2019 წლის ნოემბრის ბოლოს დაგეგმილია 9 მეგავატის სიმძლავრის სხალთაჰესის სატესტო რეჟიმში ოპერირების დაწყება. 2020 წლის დასაწყისში 178 მეგავატის სიმძლავრის შუახევი ჰესის ელექტროსადგურის გაშვება ჯერჯერობით 50%-იანი დატვირთვით, ხოლო 2020 წლის გაზაფხულზე ორივე ჰესის სრული დატვირთვით შევა ოპერირებაში. თბილისში, როგორც იქნა ისუზუს მარკის 8 მეტრიანი დიზელის ძრავზე მომუშავე Euro 6-ის ემისიის სტანდარტის 220 შეძენილი ავტობუსიდან 60-ში შემოვიდა. პრეზენტაცია კახაკალაძე მჩვეულობით წარმომადგენლობით გამართა და სატრანსპორტო პოლიტიკის მიმართულებით დაგეგმილ ღონისძიებებზე ისაუბრა. შეწყდვის პროცედურები ანალოგიურად სწრაფი რომ ყოფილიყო და ტენდერის ეს ავტობუსები გაცილებით ადრე შემოვიდოდა დედაქალაქში. აგრარული კომიტეტის შემდეგ ბიუჯეტმა შესაძლოა მხარდაჭერა ვერც ადამიანის უფლებათა კომიტეტისგან მიიღოს. კომიტეტის თავმჯდომარე სოფოკილაძე ამბობს, რომ მათ რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით პრინციპული პოზიცია აქვს და თუ ის გათვალისწინებული არ იქნება, ბიუჯეტის პროექტს ხარს არ დაუჭერენ. აი თადუმაძეს კი უცილობლად ხარის დაჭერას მიიღებს. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ადგილობრივი თვითმმართველობის სარეზერვო ფონდების ხარჯვა 2018 წელს კვლევის მიხედვით 60 მუნიციპალიტეტის სარეზერვო ფონდიდან სულ 8 მილიონი ლარი დაიხარჯა, სადაც ყველაზე მეტი თანხა 2,757,000 თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ დახარჯა. M-კვადრატი უძრავი ქონება ტოვებს საქართველოს საფონდო ბირჟას. კომპანიამ 25 მილიონი დოლარის ობლიგაციები წარმატებით გაანაღდა და შესაბამისად მისი დელისტინგიც განხორციელდა. დეველოპერულ კომპანიას 1000 დოლარის ნომინალით 25,000 ობლიგაცია ჰქონდა გამოშვებული და კუპონის განაკვეთი 7,5% იყო. ამერიკა ჩინეთის სავაჭრო ურთიერთობების გართულებასთან ერთად შეერთებული შტატები ფინანსური დახმარების ვარიანტებს ევროპული კომპანიისთვის განიხილავენ, რომლებიც ჩინური კორპორაციის Huawei-ის კონკურენტები არიან. ამასობაში დიდი ბრიტანეთის პოლიტიკური წრეები კონსენსუსს მიაღწევენ. ბრიტანეთის ეკონომიკა 2,5-დან 3%-ით არის შემცირებული და მან 60 მილიარდი გირვანქა სტერლინგი დაკარგა იმის გამო, რომ ხელისუფლება ცდილობს ქვეყნის ევროკავშირიდან გაყვანას.
მოგესალმებით დილამშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძევა, ტრადიციულად წარმოგიდგენთ საქმიან დილას ანა ლაპიაშვილთან ერთად. დილამშვიდობისა. გუშინ მეგონი დავაანონსეთ ერთგვარად ჩვენი დღევანდელი ედიტორიალი, მივყვეთ Google-ის შემოსავლები რეკლამიდან 2018 წელს 116 მილიარდ 300 მილიონ დოლარს აღემატებოდა. ჯამში რომ იცოდეს, ეს არის ყველა ქვეყნის, ну ცხადია, მშობლიური, მათთვის მშობლიური შეერთებული შტატების გარდა სარეკლამო დანახარჯებს და ბიუჯეტს, ანუ საუბარია რა იხარჯება იმ ქვეყნებში, რასაც ბიზნესები ზოგადად იმ ქვეყნებში ხარჯავენ. აი მაგალითად, საფრანგეთმა ჩვენი პრეზიდენტის ერთ-ერთმა სამშობლოთაგან, მოქალაქეობა მინიჭებულ სამშობლოთაგან, თუ რეკლამაზე 2018 წელს ჯამში აი ამ ქვეყანაში 13 მილიარდზე მეტი დაიხარჯა, მარტო ერთმა კომპანიამ, თუნდაც ის კომპანია იყოს Google, იმავე წელს 116 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი მიიღო. აი ეს რას ნიშნავს, რომ Google-ის წილი მსოფლიოს ციფრულ სარეკლამო ინდუსტრიაში არის დაახლოებით 22% სტატისტიკის ინფორმაციით, ხოლო შეერთებული შტატების ციფრული სარეკლამოდან მისი წილი მინიმუმ 38%-ია. აი ეს ცნობისთვის საქართველოს სარეკლამო ინდუსტრია და აქ მინდა გავმარტო, მათ შორის მათთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ვისთანაც სოციალურ ქსელში ხშირად ვერ მაქვს მიმოწერა, ძალიან ბევრი მიზეზის გამო, საქართველოს სარეკლამო ინდუსტრია და ბაზარი სხვადასხვა მონაცემებით, მე ხა ამ შემთხვევაში ყველაზე ოპტიმისტურს ვიტყვი, 53 მილიონი დოლარის ფარგლებშია. ის შეიძლება იყოს ნაკლებიც, მაგრამ აი ეს არის მაქსიმუმი, რაც რეალურად გვაქვს ჩვენ და ცხადია, აქ არ შედის ის დანახარჯები, რომელიც ნაკლებად აღრიცხვადია, რაც გადის Facebook-ზე თუ სხვა სოციალურ ქსელში და ზოგადად ინტერნეტში თუ გნებოთ იგივე Google-ის მიმართულებით. თუმცა ამ მონაცემებთან დაკავშირებითაც დავიწყებთ მოგითხრას. Amazon-ის საწყობის ხაბი ჩვენ ვერ გავხსენით და ეს გიგანტი კომპანია სხვა მხრივ გვიახლოვდება, სრულიად სხვა მხრივ. გუშინ ღამე გავიდა ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო სიუჟეტი, რომ Amazon-ი ევროპაში Go-Shops ხსნის და განვითარებას იწყებს აი ამ ტიპისა, არანაირი რიგები, სალაროები და ნაღდი ფული, აი ესე გამოიყურება რეალურად შოპინგის მომავალი. თანამედროვე სუპერმარკეტების კონცეფციის ფარგლებში ამერიკულ ონლაინ გიგანტს ევროპული ბაზრის დაპყრობაც სურს. Amazon Go-ს მაღაზიებში შოპინგისთვის პირდაპირ გეტყვით მხოლოდ და მხოლოდ ტელეფონია, საჭირო სმარტფონი, კალათაში ჩაწყობილი სასურველი პროდუქტები ავტომატურად სკანერდება, ანგარიშდება კიდეც და თანხა Amazon-ისვე საკუთარი ანგარიშიდან ჩამოგეჭრება და რაიმე სხვა. CNBC ავრცელებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას, რომ პირველი ესეთი მაღაზია Amazon-მა გახსნა ევროპის მასშტაბით გახსნა თვალწებით თებერვალში ამ წლისა ბრიტანეთში და Go-Shop-მა ძალიან წარმატებით გაიარა სატესტო ბაზა. ამ კონცეფციით 10 მაღაზია მუშაობს შეერთებულ შტატებში, ну 4 მათგანი თუ არა Amazon-ის მშობლიურ Seattle-შია, 4 ჩიკაგოში, სან-ფრანცისკოში კი ამ დროისთვის უკვე 2 ესეთი მაღაზია მუშაობს. აღმოსავლეთ ევროპისკენად გადმოიწევს იმედია და ოდესმე ჩვენი შეგუშულება ოცნებას კაცი არ მოუკლავს. ჩვენთან რა ხდება ახლა ამასობაში, ჩვენს მაღაზიებში და მარკეტებში, თუ მოკლედ რასაც ვეძახით, რა ეტაპზე არიან ისინი განვითარებისა და რეალურად რა ხდება ბაზარზე, რომელიც განვითარებით ბევრად ჩამორჩება ქსელური მაღაზიების განვითარების დონეს, თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რა ინდიკაციას იძლევა ისეთი მიმართულება, რომელზეც საკოლმეურნეო ბაზრებთან ერთად სამწუხაროდ ამ ბაზრების რიცხვი სულ უფრო და უფრო იკლებს, ჩემთვის სამწუხაროდ, მაინც აი ამ მარკეტებზე ყველაზე მეტად დამოკიდებული ხდება ჩვენი მომხმარებელი. რა ხდება და არც არაფერი ხდება, ძირითადად ჩვენი მარკეტები, ეგრეთ წოდებული ქსელური კომპანიები დაკავებულნი არიან თავადვე იმპორტითაც და კონკურენციას უწევენ მათ შორის ამ ინდუსტრიის წარმომადგენლებსაც, რომლებიც ასევე თავის მხრივ ცდილობენ უკვე მაღაზიების და საბოლოო რეალიზაციის სეგმენტში შესვლას. ამის მიზეზი არის ძალიან ბევრი, გარდა ბიზნეს მისწრაფებებისა, არის კიდევ უამრავი პრობლემები, ამოუღებელი თანხები, გაწელილი ვალდებულებები, სრულიად დაულაგებელი ფინანსური და ბიზნეს მოდელი, მინიმალური მარჟები ყველაზე მოთხოვნად პროდუქტებზე და პერსონიფიცირებული იმპორტიორები ამ პროდუქტებზე და მაქსიმალურად გაბერილები ცხადია საკუთრივ შემოტანილზე და იმპორტირებულზე. სოციმედიაში პერიოდულად გამომზეურებული პრობლემები სხვადასხვა პროდუქციაზე, მანდვე დამონათება, შემდეგ იგნორი ამ PR კამპანია, აი რა მაგარი ქსელი ან მაღაზია გვაქვს.
რომელიც ჯამში საკმაო რაოდენობის ადამიანებს ასაქმებს, მეტწილად ახალგაზრდებს, რომელთათვის მათ მუშაობა ჩემდა სამწუხაროდ არც მოტივაციაა და ეს ისახება მათ ურთიერთობებზე და დამოკიდებულებაზე კლიენტებთან და მათ არც პერსპექტივა აქვთ ადგილზე, რადგან ესეც უბრალოდ ადგილი პერსპექტივას იქ არ აქვს. და შესაბამისად, ეს ახალგაზრდებისთვის არის დაახლოებით 3-6 თვიანი სამსახური, სადაც უკეთეს შემთხვევაში მიიღებენ დაბალ ანაზღაურებას და შემდეგ მიატოვებენ. მათი ცვლაც იგივე მოდის, უმოტივაციო, უპერსპექტივო და ამაში დამნაშავის ამოცნობა სულაც არ არის რთული. ხშირად იყო პრობლემები სახეზე სადისტრიბუციო კომპანიებთან, თუმცა სრული სურათისთვის ღირს აღნიშნათ, რომ სადისტრიბუციო კომპანიები ზოგჯერ იმპორტიორებიც, იგივე რეალიზატორები, იგივე იმპორტიორები, იგივე მაღაზიების ცალკეული ბრენდების მფლობელები არიან. ხო და ესეთი პენეტრაციის შედეგია, რომ ყალიბდება ის მახინჯი მოდელი, რომელიც სამწუხაროდ განვითარებას აფერხებს. და თემას, ინდუსტრიას დაფიქრება სჭირდება პირველ რიგში, რადგან ყველაფერზე მთავრობას და ალახზე მაღალს ვერ მიმართა. ზოგჯერ თავადაც უნდა გახდე ლოკომოტივი თემების გადაწყვეტისა, თუ გსურთ ცხადია იშოვოთ მეტი განვითარების გზით. ან დასჯერდეთ არსებულს, რომელიც დღეს ჭაობის განვითარების ტოლფასია. განვითარებისა, რომელსაც არ შეიძლება ჰქონდეს საზღვრები ან ჩარჩოები. ამ განვითარებაზე და მის შეფერხებებზე ვსაუბრობდით მთელი ბიზნესმედია ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ჩვენი საინფორმაციო სააგენტო სხვა საშუალებებით ვსაუბრობთ თავარზე, რომ ინერციული განვითარება, რასაც ჩვენში აქვს ადგილი, ზუსტად ისევე არის დამაზიანებელი, როგორც განვითარება ნელი ტემპით, დაბალი ტემპით, რადგან შანსი იმისა, რომ დანარჩენი მსოფლიო დაგელოდოს და დაგველოდოს ჩვენ, ან შემდგომ აჯობო სხვა უპირატესობით რაიმე მიმართულებაში, სულ უფრო ნაკლებია. და ეს ყველაფერი შემდგომ ისახება უმთავრესზე ინვესტიციებზე, რომლის ნაკლებობა და შიმშილიც გვაქვს, განსაკუთრებით ბოლო 2-3 წელიწადია და ადგილობრივი ინვესტორებით თავის მოწონება უკეთეს შემთხვევაში თავის მოტყუება თქვენთვის კომფორტულ სატელევიზიო ეთერებში. სხვილი კომპანიების მოსაზიდად სამუშაო უფრო მეტი გვაქვს გასაწევი, ვიდრე თუნდაც 1 წლის ან 3 წლის წინ იყო. ამის დასტურია საქართველოს სოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2019 წლის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის 151 ქვეყანას შორის 74 ადგილზე აღმოჩნდა, რაც ნიშნავს, რომ საქართველოს წინა წელთან შედარებით 8 ადგილი ჩამოქვეითდა. ქვეყნის მიერ მიღებული ქულა 60.6%-ია, წინა რეიტინგში 61 იყო. ქვეყანა 4 ძირითადი კრიტერიუმიდან 2-ში გაიუარესა პოზიციები და ინდექსის მიხედვით ჩვენ ყველაზე რთული მდგომარეობა ინოვაციებისა და ბაზრის ზომის მიმართულებით გვაქვს. ინოვაციების კუთხით საქართველოს 91, ბაზრის ზომის მიხედვით კი 104 ადგილზეა. დაბალი ინოვაციების დონე კომპანიების მხრიდან საკმაოდ დაბალ კვლევის მაჩვენებელს, უნივერსიტეტების მხრიდან კვლევებზე დახარჯულ მცირე თანხებს და ქვეყანაში კვალიფიციურ ინჟინერთა და მეცნიერთა მცირე რაოდენობას უკავშირდება. ინოვაციების მიმართულებით საქართველოს სარეიტინგო ქულა 32.7-ია, ამ მხრივ ქვეყნის ქულა იგივეა, თუმცა დაკავებული ადგილი კი გაუარესებული, რადგან სხვა ქვეყნებმა გაიუმჯობესეს აღნიშნულ კრიტერიუმში პოზიცია. ამაზე სულ უფრო ცვლად რამდენიმე წუთში მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე მოგვიყვებიან, სხვათა შორის ამ რეიტინგში წელს პირველად შეერთებულმა შტატებმა დათმო ლიდერობა. ესეც ამ თემის რეზუმირებისთვის, მაგრამ მაინც ჯამში შევეცდებით, ვცდილობ მარტივად გეტყვით, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ახლა გლობალურ კონკურენტუნარიანობის ინდექსთან დაკავშირებით და ნიშნავს თუ არა ეს, რომ საქართველოს დათმო პოზიციები ამ რეიტინგში დიახ. სამწუხაროდ ეს ასეა, ეს ნიშნავს, რომ საქართველოს დათმო პოზიციები. ნიშნავს თუ არა ეს, რომ საქართველოს გაიუარესა მდგომარეობა ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან რეიტინგში. დიახ, ჩემდა სამწუხაროდ ესეც მწარე სიმართლეა. არის თუ არა ეს შედეგი კანონზომიერი იმ ეკონომიკური პოლიტიკისა, რასაც ბოლო წლებია ვატარებთ. დიახ, ეს ასეა და უკეთეს შედეგს არც უნდა ველოდოთ, რადგან ყველაზე მძიმე დასკვნა, რაც ჩემს კოლეგებთან ერთად ამ რეიტინგის შემხედვარე გავაკეთეთ, გახლავთ შემდეგ. დიახ, ჩვენ გაგვიუარესდა 4-დან 2 კომპონენტში სარეიტინგო ქულა, მაგრამ ჩვენ აქ დავაშავეთ არა იმდენად იმაში, რომ რაიმე დავაკელით მიმდინარე საქმეებში. ჩვენი მთავარი წაგება მდგომარეობს იმაში, რომ სხვა ქვეყნებმა უფრო მეტად გაკაჩეს. გაკაჩეს რეფორმებში, გადაწყვეტილებებში, ინვესტიციებში, ეკონომიკის ღიაობაში, ინოვაციებში, სიახლეებში, ხმაურში. აი ამაზე მწყდება ყველაზე მეტად გული, რომ გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგი და ინდექსი ასკვნის მთავარს
საქართველოსთან დაკავშირებით პოზიციების გაუარესების მთავარი მიზეზი არის, რომ საქართველოს დადგა, გაჩერდა და დანარჩენები თითქმის ყველა ამოიქოქა. მათ შორის ჩვენი რეფორმების გადაღებით, დანერგვით, ახალი სერვისების წარმოჩინებით, მაშინ როცა ჩვენ ვერაფერი ახალი ვერავის ვერ შევთავაზეთ. ვერც საკუთარ თავს განვითარებისთვის და მით უმეტეს მსოფლიოს. აი სულ ეს არის ის მძიმე რეალობა, რაც ამ რეიტინგით მივიღეთ. ერთიც მინდა მოგიყვეთ ახლა ამ პროლოგში და ედიტორიალს ამითი ამოვწურავ, მე უკვე იმედია ანაც შემეხიდება. ფიჩის ბოლო ანგარიში ჩვენ ვკითხულობთ, რომ საქართველოს სუვერენული რეიტინგის გაუმჯობესებაზე დადებითად იმოქმედა სტაბილურმა მაკროეკონომიკური განერმონ შენარჩუნებამ 2018 წლის განმავლობაში და საგარეო შოკებისადმი მდგრადობის ზრდა. მოკლედ თბილისში ჩამოსული ფიჩის ტოპ მენეჯერები ელენე კვანჭილაშვილთან საუბარში ამბობენ, რომ მომავალში საქართველოს რეიტინგზე, investment grade-ზეა საუბარი, სამი მთავარი ფაქტორი მოახდენს გავლენას. საუბარია საინვესტიციო რეიტინგზე, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომელზეც სხვა შორის ძალიან ბევრს საუბრობდა პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და ეს მართლაც საოცნებო თემაა, მე არაერთხელ მithვამს. თუმცა, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ რეიტინგის და აღიარების იმ დონეს, რომელიც თვისებრივად შეცვლის ჩვენ საინვესტიციო გარემოსას. მოდი გავიხსენოთ ფიჩის კლასიკოსები. რამ შეიძლება იმუშაოს დადებითი მიმართულებით თქვენი ქვეყნისთვის, ასეთი სამი ძირითადი კომპონენტი გვაქვს გამოკვეთილი: საგარეო მოწყვლადობის შემცირება, საგარეო ვალის შემცირებიდან რეზერვების შევსების გზით, ერთ სულზე შემოსავლების მკვეთრისა და მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებით და ასევე შიდა ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით შემცირების სტაბილური ტრენდი. ეხლა მე მაქვს კითხვა თქვენთან. ბატონო ქალბატონებო და ბატონებო, გავიგე რომ ამას უნდა დრო და ეს ხვალდაზე თავად გეუბნებით რომ უახლოესი ვარსთვების და წლების განმავლობაში ჩემდა სამწუხაროდ არ მოხდება, მაგრამ რა გავაკეთოთ რომ ერთი ნაბიჯით მაინც დაუახლოვდეთ კრიტერიუმებს, რომელიც საინვესტიციო სააგენტებს მისცემდა საშუალებას პოზიტიურისკენ წაეყვანათ საქართველოს შეფასება. მით უმეტეს იმ სააგენტოს ექსპერტებთან და საკონტაქტოებთან მათ არ გაკლიათ მოკლედ კონტაქტები სხვადასხვა ლობისტების საშუალებით და მიმდინარე დარეხარისხის რეგულაციების გამართლების მაგივრად და ეს რეგულაციები ისევე როგორც მათი ავტორები არიან სრულად მდარე აზროვნების, ხომ არ სჯობს თქვენთან ასოცირებულ ექსპერტებთან ერთად მიმართავ რეგულატორებს და სახელმწიფო გუნდს და ხომ არ სჯობს რომ მთელი ძალისხმევა მიმართოთ არა ფეიქ ან მოდელირებული რეალობის დასახატად ამ სააგენტოებთან, არამედ რეალური ნაბიჯების გადასადგმელად საინვესტიციო რეიტინგამდე, რომელსაც ძალიან ბევრი რამ გვაშორებს და უპირველეს ყოვლისა და უმთავრესი ჩვენი მოსახლეობის უკიდურესად დაბალი შემოსავლები. ყველაზე მარტივად ესე შეიძლება ითარგმნოს ფიჩის წარმომადგენლის ინტერვიუ. თქვენ შეიძლება შეცვალოთ სტატისტიკა და მისი მუხლები, რომელიც გაგიუმჯობესებთ FDI-ის ინვესტიციების პარამეტრს, მაგრამ ეს ისეთივე სიმართლე იქნება, როგორც თქვენი ექსპერტების მიერ თქვენთვისვე კომფორტული ტელეეთერებიდან თქმული და მანიპულირებადი სიმართლე და ციფრები, რითაც კომბოსტოს და კარტოფილის ფასი ვერ გადაიფარება. სულ ეს არის. მსოფლიო ბანკმა განახლებული მონაცემებით გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 1,1%-ით 2,5-მდე შეამცირა ვაჭრობისა და დაბალი ინვესტიციების დაბალი მაჩვენებლების გამო. სავარაუდოა, რომ ზრდის შესუსტება გაგრძელდება. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ მსოფლიოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი უმსხვილეს მოთამაშეებს შორის ვაჭრობაში დაძაბულობის განახლების გამო შემცირდა. 2020 წელს მსოფლიო ეკონომიკურ ზრდას ასევე 2,5%-ს ვარაუდობენ განვითარებად ქვეყნებში 1,8%-ს. 2019 წლის ბოლოს რუსეთის ფედერაციის მთლიანი შიდა პროდუქტი სულ ჯამში 1%-ით გაიზრდება. წინა ვარაუდის მიხედვით 1,2% იყო. მსოფლიო ბანკის ანალიტიკოსები თვლიან, რომ 2020 წელს რუსეთის ნავარაუდები 1,8%-იანის და 1,7 იქნება, ხოლო 2021 წელს რუსეთის ეკონომიკური ზრდის შენელება რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა. ამას წერს მსოფლიო ბანკი, საუბარია ინვესტიციებში და ვაჭრობის დაბალ ზრდაზე, ინდუსტრიული საქმიანობის შემცირება, ნავთობის წარმოების შეზღუდვა, OPEC+-თან შეთანხმების იმპლემენტაცია და ამასთან ერთად ის დრუჟბას ნავთობსადენის დაბინძურებამ ასევე უარყოფითი როლი ითამაშა, რის შემდეგაც შემცირდა ევროპისთვის დაპირებული ნავთობის მიწოდება.
კარგი, ეს წინასწარ შეგვიძლია ვიცოდეთ უკვე რაც ხდება სამეზობლოში და პრინციპში როცა ორიენტირს ვაკეთებთ ხოლმე სამეზობლოში არსებულ მდგომარეობას და მე ამას ვეჯიბრებით, ადვილი მისახოდრი არის რას ვეჯიბრებით და რასთან გვაქვს სწორება, სინამდვილეში ალბათ სამიზნეს სხვა უნდა იყოს. სამეზობლოში ზოგადად არ გაგვიმართლა დიდად დაალხენი ვთქვათ პერიოდს არ უნდა მოვიდეს ისეც მომავალში. რუსეთი რომ მეკით იყოს, თურქეთ-ამერიკის ურთიერთობა რა შედეგამდე მივა, რთულია ამის წინასწარი პროგნოზი და ამაზე გუშინ ბუკაპეტრიაშვილმაც ისაუბრა ამომწურავად. გიორგი, შენ ვერ დაგაკეთებულ საქმეებზე, ვერ და არ შესრულებულ რეფორმებზე როცა საუბრობდი, ჩვენ რა ვერ გავაკეთეთ საკმარის რომ უკეთესი შედეგი მიგვეღო და პოზიცია გვეჩვენებინა, თუ ვინმეს პასუხი შემთხვევით თავში გაუელვებდა, რომ აბა მეტი რა უნდა გვექნა ისეთ გაჭირებული ქვეყნის ეკონომიკის ქვეყანაშია, პასუხი და მაგალითები მოავზრდა საგანგებოდ ამისათვის. ამჯერზე რუანდის მაგალითი მინდა რომ იყოს ამის საპასუხოდ. ქვეყნის GDP ერთ სულ მოსახლეზე 9-ჯერ ნაკლებია საქართველოსთან შედარებით და მაინც თურმე შესაძლებელი ყოფილა რომ მაღალტექნოლოგიური სმარტფონების მწარმოებელი ქარხანა მათთან გაიხსნას. ქვეყნის დედაქალაქში კიგალიში მდებარე ქარხნის გახსნაზე CNN-მა დაწერა და იქვე იყო პრეზიდენტის შეფასებაც, რომ ეს იქნება ქვეყნის ეკონომიკის წარმატება და მიუხედავად იმისა, რამდენად ვიცნობთ ან არ ვიცნობთ რუანდის ეკონომიკას, უნდა ვაღიაროთ, რომ ცალსახად წინსვლა არის ეს ქვეყნისათვის, რომლის შემოსავალიც არც ისე დიდია. მობილურებს აწარმოებს პანაფრიკული კომპანია მარა გრუპი, რომლის სათავო ოფისიც დუბაიში მდებარეობს და კომპანია აღნიშნავს, რომ ისინი მაღალი ხარისხის სმარტფონს ხელმისაწვდომ ფასად გამოუშვებენ. მარა რუანდაში ჯამში ორი სახის სმარტფონს აწარმოებს, მარა X, რომლის ფასიც იქნება $130 და მარა Z, რომლის ფასიც $190 იქნება. ალბათ საქართველოშიც ბევრი დაინტერესდება ამ მოდელებით, ფასიდან გამომდინარე, მაგრამ კარგად დაიანგარიშეთ, მაინც რამდენი ლარი გამოდის ეს 130 თუ $190 ეროვნულ ვალუტაში. გუშინდელ ბანკთა შორის კურსებს და სხვებზეც სულ რამდენიმე წამში მოგეყვებით და ბიზნეს სიახლეებს უნდა ჩავხედოთ ახლა უკვე საქმიანი დილის ეთერში. $1 ოფიციალური ღირებულება გუშინ 2 ლარი და 96 თეთრი გახდა, ბანკთა შორისი ვაჭრობით ეროვნული ვალუტა სულ მცირედით გამყარდა, ევროს ფასრად შეეხება მინიმალურად გამყარდა ლარი ევროსთან მიმართებითაც და 3 ლარი და 25 თეთრი ღირს. თბილისის მერი ტაქსის რეფორმის მესამე ეტაპს აანონსებს ამასობაში და კახაკალაძე ამბობს, რომ შემდეგი ეტაპი უკვე ხარისხზე ორიენტირება იქნება. თბილისის მერის ინფორმაციით ამ ეტაპზე 7700 A კატეგორიის ლიცენზია და 8800 B კატეგორიის ლიცენზია გაცემული. 27000 ლიცენზიატიდან კი 30%-ს ავტომობილის ტექნიკურად გამართულობა არ დაუდასტურდა, აღნიშნავს კახაკალაძე. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განცხადებით, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებისათვის დონორ ორგანიზაციებთან მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობს და კაკაურიძე ფიქრობს, რომ დამატებითი რესურსების გამოყოფაზე დონორებთან შეთანხმება წელსვე მოხდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდი გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას ფისკალური რეფორმების განხორციელების პროცესში. ფინანსთა მინისტრი საერთაშორისო სავალუტო ფონდის წევრებს შეხვდა და ეს ინფორმაცია მისმა უწყებამ უკვე ამ შეხვედრის შემდეგ გამოაქვეყნა. დელეგაციამ, რომელსაც ტექნიკური დახმარების სფეროში სავალუტო ფონდის ფისკალურ საქმეთა დეპარტამენტის მრჩეველი ხელმძღვანელობს, საქართველოში ორკვირიანი მისია ამ შეხვედრით დაასრულა. შეხვედრაზე მხარეებმა სავალუტო ფონდის ტექნიკური დახმარების პროექტის ფარგლებში ფინანსთა ministros შემოსავლების სამსახურში განხორციელებული და მიმდინარე პროექტები განეხილეს. ამასობაში პრემიერ-მინისტრი აზერბაიჯანში იმყოფება ოფიციალური ვიზიტით და პრეზიდენტ ალიევს შეხვდა პირველი შეხვედრისას. ყურადღება ამ შეხვედრაზე ორი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობის ძირითად მიმართულებაზე გამახვილდა, ორმხრივი თანამშრომლობის დღის წესრიგის მნიშვნელოვან საკითხებზე და რეგიონული დატვირთვის პროექტებზე, რომლებსაც საქართველო და აზერბაიჯანი ერთობლივად ახორციელებენ. ამ ვიზიტით ჩვენს მოყვარეებსა და მტრებსაც კიდევ ერთხელ დავამტკიცებთ, რომ არ არსებობს აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის ძმურად მეგობრულად გადაწყვეტილი პროცესი. სოჭის ბაქოში იმყოფებოდა ყაზახეთის ენერგეტიკის მინისტრი, რომლის თქმითაც ყაზახეთი ბაქო-თბილისი-ჯეიხანის მილსადენით 1.400.000
ან შეიძლება მილიონიდან 4 ტონამდე, მილიონ ტონამდე ნავთობის ტრანსპორტირებას მოახდენს. კანათ მოზუმბაევის თქმით, ყაზახეთს ამ ეტაპზე ამისთვის საჭირო მნიშვნელოვანი რესურსები არ გააჩნია, თუმცა სამოვლაოლოდ მათ ტონობით ნავთობის ტრანსპორტირება შეეძლებათ. ყაზახური რესურსების ზრდა სამ დიდ პროექტთან, საუბარია კაჩაგანზე, თენგიზზე და ყარაჩაგანთან კავშირში არის. ეს 2022-23 წლებში თენგიზის ველის გაფართოების შედეგად სავარაუდოდ ნავთობზე მოთხოვნა წელიწადში 12-13 მილიონი ტონით გაიზრდება და ჩვენ შეგვეძლება ბაქო-თბილისი-ჯეიხანის მილსადენის საშუალებით მინიმუმ ტონა, მაქსიმუმ 4 მილიონი ტონა ნავთობის ტრანსპორტირება მოვახდინოთო. სოკარი ტრეიდინგს და სხვა შორის ყაზახურ კომპანიას შორის არსებული მოლაპარაკება სწორედ აი ეს იყო მიზეზი, რის გამოც ყაზახეთის ენერგეტიკის მინისტრი იმყოფებოდა ბაქოში და ის დარწმუნებულია, რომ მხარეები წლის ბოლომდე მიაღწევენ შედეგებს და ასთავარია ფასზე შეთანხმდებიან, ფასზე. ამასობაში საქართველოში სხვა თემები იყო გუშინ აქტუალური. ჯორჯიანი ეროისის სუბსიდირება მთავრობის მხრიდან არ მოხდება. ეს საქმის კურსის ეთერში ჯორჯიანი ეროისის გენერალურმა დირექტორმა რომან ბოკერიამ თქვა და ის ამბობს, რომ მთავრობის მხრიდან კომპანიის პრობლემების მიმართ არის სრული იგნორი. აღნიშნავს, რომ ქართული ავიაკომპანია ეგრეთ წოდებული ლოუ-კოსტერების მსგავსად თანაბარ დაფინანსებას ითხოვდა ხელისუფლებისაგან, რაზეც შეთანხმება ვერ შედგა. საქართველოს ჯორჯიანი ეროისის სუბსიდირება მთავრობის მხრიდან არ მოხდება. ჩვენ მივესალმებოდით იმ ფაქტს და ჩვენ მოვითხოვდით, რომ როგორც მთავრობა ანხორციელებს low-cost-ის ავიაკომპანიების ვიზეარის და რეინერის სუბსიდირებას, მსგავსი სუბსიდირება მოხდარიყო ეროვნული ავიაკომპანიის, ეროვნული ავიახაზების ჯორჯიან ეროისის. ეს იყო მხოლოდ და ეს, რაც უკვე არსებობს პრაქტიკა, რაც მთავრობა ანხორციელებს სხვა უცხოური ქვეყნის ავიაკომპანიების სუბსიდირებასთან დაკავშირებით, იგივე პრაქტიკას, იგივე პროპორციით მოვითხოვდით. მიმდინარე წლის ივლისში ბათუმის აეროპორტიდან რუსი ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა 42.6%-ით არის შემცირებული, აგვისტოში კი კლებამ 80%-ს გადააჭარბა. ამასთან დაკავშირებით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისგან მივიღეთ ინფორმაცია, მიმდინარე წლის 20 ივნისის შემდეგ განვითარებულმა მოვლენებმა ნეგატიურად იმოქმედა აჭარაში ტურისტულ სეზონზე და ყველაზე მეტად საქართველოს ზღვისპირა რეგიონი დაზარალდა, მაშინ როცა ჯერ კიდევ ივნისის თვეში სარფის და ბათუმის აეროპორტების სასაზღვრო პუნქტში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობის ზრდა 39%-ს გადააჭარბა. ივლისის თვეში კი ზრდის პროცენტული მაჩვენებელი 33.1 ერთეულით შემცირდა და მხოლოდ 6.1% შეადგინა. აგვისტოში კი კლება იყო თითქმის 37%-იანი და შესაბამისად ზრდა მხოლოდ 2.3% დაფიქსირდა. რუსეთის ავიარეისების შეჩერებამ რუსი ვიზიტორების მნიშვნელოვანი შემცირება გამოიწვია. განმარტებული არის ინფორმაციაში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ასევე აღნიშნავს, რომ ზრდის ტემპის მკვეთრმა შემცირებამ ზაფხულის სეზონზე შავიზღვისპირა რეგიონში მცირე და საშუალო სასტუმროები, კაფეები, რესტორნები, ტურისტული კომპანიები და ტურისტული სერვისის მიმწოდებლები დააზარალა. რუსეთთან საჰაერო მიმოსვლის აკრძალვის მიუხედავად 2019 წლის პირველ 9 თვეში ჯამურად საქართველოში ყველაზე მეტი ვიზიტორი მაინც რუსეთის ფედერაციიდან შემოვიდა. ზრდა წინა წელთან შედარებით მხოლოდ 8.7% იყო. კონკრეტულად ზაფხულის სეზონის განმავლობაში კი 68,000 იკლო ვიზიტორებმა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის 9 თვეში ქვეყანამ 7.227.560 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტს უმასპინძლა, რაც 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან მიმართებით არის 6.6%-ით მეტი. წინასწარი მონაცემით 8 თვეში საქართველოს ტურიზმიდან 2.2 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. რაში ხარჯავენ უცხოელი ვიზიტორები საქართველოში სტუმრობისას ყველაზე მეტ თანხას? ვიზიტორებმა 2018 წელს ქვეყანაში 7.9 მილიონი ლარი დახარჯეს, მათ მიერ გაღებული ხარჯების ყველაზე მეტი წილი კი საკვებსა და სასმელზე მოდიოდა. TBC კაპიტალის ტურიზმის სექტორის კვლევის მიხედვით უცხოელი ვიზიტორების მიერ საქართველოში საკვებსა და სასმელზე გაწეული ხარჯები 2015 წლიდან მოყოლებული მზარდია. თუ 2015-16 წლებში მაგალითად ამ მიმართულებით ხარჯის 24% მოდიოდა, ეს წილი 2017-ში 26%-მდე გაიზარდა და 2018-ში 29%-მდე. რაც შეეხება მიმდინარე წლის მაჩვენებელს, 2019 წლის პირველ ნახევარში უცხოელმა ვიზიტორებმა მათი ხარჯების 25% მიმართეს საკვებისა და სასმელის შესაძენად და პირველ ნახევარში 2018 წელს ეს მაჩვენებელი იყო 28%-ის ტოლი.
საპენსიო სააგენტოს მონაცემებით 2019 წლის 1 იანვრიდან 2019 წლის 7 ოქტომბრის ჩათვლით დაგროვებით საპენსიო სქემაში სულ 899,113 პირი გაწევრიანდა. 2019 წლის 1 სექტემბრისათვის კი შესაბამისი კანონით მინიჭებული უფლებით სარგებლობა 329,388 მონაწილე შეეძლო. ამასთან დაკავშირებით ზურაბ ჭიაბარაშვილის სადეპუტატო კითხვის საპასუხოდ იყო სააგენტოს და პასუხი გაცემული დაგროვებით საპენსიო სქემაში მონაწილეთა გაწევრიანების და სქემიდან გასვლის მონაცემის ანალიზის შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო 2 თვის მონაცემით სქემიდან გასვლაზე მიმართვიანობა 10 ჯერ ან მეტად შემცირდა. სააგენტო აღნიშნავს იმასაც, რომ 1 სექტემბრის მდგომარეობით სქემაში გაწევრიანებული იყო 876,029 ადამიანი. თუმცა სქემის დატოვების ტემპის კლება უკავშირდება იმ ვადებს, რომელიც თავად საპენსიო სააგენტოს ჰქონდა ამ შემთხვევაში დაწესებული. სქემა ჯამში დატოვა რამდენიმე 1000 ადამიანმა, სახელმწიფო სექტორში დასაქმებული აქედან 42,020 იყო და კერძო სექტორში 117,292. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორის ლევან ახვლედიანის განმარტებით კი კონსორციუმის შესაძლო დახურვასთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ახვლედიანი განმარტავს, რომ კონსორციუმიდან თანამშრომლები მათ არ გაუთავისუფლებიათ და გავრცელებული ინფორმაცია არასწორი ინტერპრეტაციას უკავშირდება. მუშაობს ჩვეულებრივად კონსორციუმი და ასევე ვაგრძელებთ ჩვენი ვალდებულებების შესრულებას, რაც ხელშეკრულებით გვაქვს ნაკისრი, განმარტავს ახვლედიანი. 2019 წლის იანვარ-აგვისტოში ეროვნულ ბანკში მომხმარებელთა მხრიდან კომერციული ბანკების წინააღმდეგ 7227 საჩივარია დაფიქსირებული, რაც დაახლოებით 95.6%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 8 თვეში 2018 წელს ეროვნულ ბანკში შესული საჩივრების რაოდენობა იყო 3691. ეროვნული ბანკის სტატისტიკის თანახმად, მხოლოდ აგვისტოში ბანკების მიმართ 1412 საჩივარი შევიდა, რაც 161%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. შარშან-აგვისტოში ბანკებზე მხოლოდ 450 საჩივარი დაიწერა. პრეტენზიების შინაარსის მიხედვით, ჯამში შესული პრეტენზიები დაახლოებით 78.9% მოდიოდა ტრანზაქციებზე, 1007 განაცხადი, შემდეგ მას მოყვებოდა მომსახურება 95 განაცხადით და 28 განაცხადით სამეულში მომსახურების საკომისიო შევიდა. იუსტიციის სახლთან შესაძლოა იახტ-კლუბი მოეწყოს. პროექტი მერის არქიტექტურის სამსახურთან შეთანხმებულია. საუბარი არის სამსართულიან შენობაზე, რომელსაც მიწისქვეშა ავტოსადგომი ექნება. კომპლექსის პირველ სართულზე მთავარი შესასვლელი განთავსდება, დაცვის ოთახი, იახტ-კლუბის დირექციის ოთახი, მაშველების ოთახი, თავის სათავსოთი, სარემონტო სახელოსნო. მშენებლობის პროექტის გათვალისწინებით საკადასტრო ტერიტორიის 60% განლაგებული იქნება საპროექტო შენობით, ხოლო ტერიტორიის დარჩენილი 20% გათვალისწინებულია ვალდებულებით, რომ სატრანსპორტო გზის მოწყობისათვის იქნება გამოყენებული. ესტონეთის შინაგან საქმეთა მინისტრი განმარტავს, რომ ესტონეთი თავშესაფრის მაძიებლებს აღარ მიიღებს, რადგან ქვეყნის უკრაინელი ემიგრანტებისაგან საკმაოდ ბევრი პრობლემა შეექმნა და ეს ინფორმაცია ქართველებისთვისაც უნდა იყოს საინტერესო. უკრაინული მედია ავრცელებს ამ ცნობას. შინაგან საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ ლუქსემბურგში ითქვა, რომ ესტონეთი ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ყველაზე დიდი მიგრაციის წნეხის ქვეშ იმყოფება. ბრიტანეთის ეკონომიკა 2.3%-ით არის შემცირებული და მან 60 მილიარდი გირვანქა დაკარგა იმის გამო, რომ ხელისუფლება ცდილობს ქვეყნის ევროკავშირიდან გაყვანის რეალიზება მოახდინოს. ფისკალური კვლევების ინსტიტუტის კვლევაში ამასთან დაკავშირებით საუბარი. კვლევის პროგნოზის მიხედვით ხელისუფლების გეგმა განახორციელონ Brexit-ი ევროკავშირთან თანამშრომლობაზე შეთანხმების გარეშე ქვეყანას იმ მდგომარეობამდე მიიყვანს, რომ მისი ეროვნული ბალი 50 წლიან მაქსიმუმამდე მივა და 100 მილიარდ გირვანქას მიაღწევს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჩინეთის მთავრობისა და კომუნისტური პარტიის ოფიციალურ პირებს სავიზო შეზღუდვები დაუწესა. როიტერსის შტატების სახელმწიფო დეპარტამენტზე დაყრდნობით წერს ამასთან დაკავშირებით. სააგენტო აღნიშნავს, რომ სავიზო შეზღუდვები იმ პირებს ეხებათ, რომლებსაც ვაშინგტონი მუსლიმი უმცირესობების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამო პასუხისმგებლობას აკისრებს.
accused the US of meddling in China's domestic affairs. ახლა საქართველოში უნდა დავბრუნდეთ და გადავხედოთ ამ მიდის პროგნოზს, რომელიც ტრადიციულად გარემოს ეროვნულმა სააგენტომ გაგვიახლა. მათი ინფორმაციით დღეს ამ მიდი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით მოღრუბლობის მომატება დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალიქოთ ჩაევრის დღე, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ნისლი. იქნოლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. ასეთი ამედი იქნება ჯამურად ქვეყნის მასშტაბით, ქალაქების მიხედვით როგორი ტემპერატურა გველოდება, შეგვიძლია უკვე გრაფიკულად გადავხედოთ. ამის შემდეგ ვნახავთ ფრენების განრიგს და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. სოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2019 წლის განახლებული რეიტინგით გლობალურ კონკურენტუნარიანობასთან დაკავშირებით საქართველოს უკუსვლა აქვს. მაჩვენებელი გაუარესებულია წინა წელთან შედარებით და 74 პოზიციაზე გადმოვინაცვლეთ. 2018 წელს კი 66 ადგილზე იყო საქართველო. რომელი ქვეყნები შედიან პირველ ხუთეულში განახლებულ რეიტინგში და საინტერესოა საქართველოსთან ერთად რომელმა ეკონომიკურად ძლიერმა ქვეყნებმა დაკარგეს პოზიციები. ამაზე ნინი ლონგურაშვილმა და ანუკა ჯოხაძე მოგვიმზადეს მიმოხილვა, რომლებიც საქმიანი დილის ეთერში გვერდებიან. ნინი, ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მეწარმეების საქმიანი დილის მაყურებელს. რეიტინგი 151 ქვეყანას ეხება, სადაც საქართველოს პოზიცია, როგორც აღნიშნა, გაუარესებული არის. საქართველო მასიკულიდან მხოლოდ 60.6%-ის დაგროვება შეძლო, ამ ქულით კი ჩვენმა ქვეყანამ 8 პოზიციით უკუსვლა აჩვენა და 74 ადგილზეა. აქვე სანამ ანუკას სხვა დეტალებით შემომიერთდება, უნდა ვთქვა, რომ სოფლიო ეკონომიკური ფორუმი გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგს 12 ძირითადი კრიტერიუმისა და მრავალი ქვეკრიტერიუმის მიხედვით ადგენს. მათ შორის არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, სახელმწიფო ინსტიტუტებისა და ინფრასტრუქტურის მდგომარეობა, შრომისა და სასაქონლო ბაზრების ეფექტიანობა და ტექნოლოგიური მზაობა. ნინი, სანამ სხვა ქვეყნების ინფორმაციებსაც მივაწვით მაყურებელს, მოდი საქართველოს რეიტინგი ამოვწუროთ სრულად. ქვეყანამ 4 ძირითადი კრიტერიუმიდან 2-ში არსებული პოზიცია გაიუარესა. ინდექსის მიხედვით საქართველოს ყველაზე რთული მდგომარეობა ინოვაციებისა და ბაზრის ზომის მიმართულებით აქვს. ინოვაციების კუთხით საქართველო 91, ხოლო ბაზრის ზომის მიხედვით 104 ადგილზეა. როცა წინა წელს ამ მიმართულებით უკეთესი მდგომარეობა გქონდა. და საინტერესო არის ასევე ისიც, რომ დანარჩენი ძირითადი კრიტერიუმები, სადაც გაუმჯობესება ან პირიქით გაუარესება ჩანს, პოზიციები გაგვიუმჯობესდა ინფრასტრუქტურაში, საფინანსო სისტემებში და ბიზნესის დინამიურობაში. აი, რაც შეეხება უკვე გაუარესებას, ჩვენმა ქვეყანამ ისეთი კრიტერიუმებში დაკარგა ქულები, როგორებიც არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ინფორმაციულ ტექნოლოგიებში საქართველოს მთელი 10 პოზიციით დაიხია უკან, 53 პოზიცია დავკარგეთ და მე-40-ს დავჯერდით ინსტიტუციების ნაწილში, ასევე გაუარესებული პოზიციები გვაქვს ჯანდაცვაში, პროდუქტისა და შრომის ბაზარში და ასევე სამუშაო ძალაში.
არასახარბიელო მდგომარეობა გვაქვს ნამდვილად, თუმცა ნინი საქართველო არ იყო ის ერთადერთი ქვეყანა, რომლის პოზიციაც გაუარესდა. სხვათა შორის რეიტინგში საქართველოზე მეტად საკმაოდ ძლიერი ქვეყნებიც მოხვდნენ, მაგალითად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაკარგა პოზიცია და თუ ამერიკა წლების განმავლობაში პირველ ადგილს არავის უთმობდა, 2019 წელი ამერიკელებისთვის არ აღმოჩნდა კონკურენტუნარიანი წელი და ქვეყანა მხოლოდ მეორე ადგილს დაჟერდა 93.7 ქულით. 2018 წელს კი შტატების ქულა 86 იყო. საუკეთესო მაჩვენებლით ამერიკა ბაზარსა და ინოვაციურ ეკოსისტემებში დომინირებს. ანუკა, სხვათა შორის ამერიკის წელს პოზიციები სინგაპურმა ჩამოართვა, საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანა მსოფლიოში გადასახადების სიმცირით გამოირჩევა. კონკურენტუნარიანობის რეიტინგში ქვეყანას 84.8 ქულა აქვს და რაც ამერიკის მაჩვენებელზე დაახლოებით 1 ქულით მეტი არის. სინგაპურში განსაკუთრებულად განვითარებული არის ტექნოლოგიები, გემთმშენებლობა და ასევე საფინანსო სექტორიც. ხოლო მესამე და მეოთხე ადგილებს კი რეიტინგში ჰონგონგი და ნიდერლანდები ინაწილებს. ჰონგონგი, რომელიც მსოფლიოში მნიშვნელოვანი საფინანსო და სავაჭრო კომპანიების რაოდენობით ლიდერია, რეიტინგში მესამე ადგილზე 93.1 ქულით მოხვდა. ჰონგონგი არის ოფშორული ტერიტორია, თავისუფალი პორტი, სადაც იმპორტზე არ ეკისრებათ გადასახადები. ასევე არ არსებობს დამატებითი ღირებულების გადასახადი ან მისი ექვივალენტები. ნიდერლანდებმა კი მეოთხე პოზიციის დაკავება მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის რეიტინგში 82.4 ქულით მოახერხა. ნიდერლანდების ეკონომიკა მსოფლიოში რეპუტაციის მოპოვება იქ არსებული ტრანსნაციონალური კომპანიების დახმარებით შეძლო. ქვეყანა კი ძირითადად ექსპორტზეა ორიენტირებული და აქცენტს ადგილობრივ წარმოებაზე აკეთებს. და ბოლოს ხუთეულს უკვე შვეიცარია ხურავს 84.3 ქულით. სხვათა შორის სხვა რეიტინგებსაც თუ გადავხედავთ, გლობალური ინოვაციური ინდექსის მიხედვით ეს ქვეყანა ბოლო 7 წელია პირველ ადგილს იკავებს. შვეიცარია ერთ-ერთი მსხვილი ფინანსური ცენტრი არის და ამასთან შვეიცარია ოქროს გადამუშავების კუთხით მსოფლიოს დიდ 4-ში არის. ასეთია ამ ქვეყნების მონაცემები გუშინ გამოქვეყნებული გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის მიხედვით. საქართველოს მაჩვენებლებზე ჩვენი მკითხველი აუცილებლად ნახავს ჩვენს ვებგვერდზე უფრო მეტ ინფორმაციას. აქვე სანამ დაგემშვიდობებოდეთ, შეგახსენებთ, რომ მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმი გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექს 2005 წლიდან აქვეყნებს. კვლევა კონკურენტუნარიანობის ფაქტორებს აერთიანებს, რომლებიც ქვეყნის პროდუქტიულობის დონეს განსაზღვრავს. პროდუქტიულობის დონე კი ეკონომიკაში ჩადებული ინვესტიციებიდან მიღებულ მოგების დონეს განაპირობებს. მადლობა მინის და ანუკის. ყველა ეს ინფორმაცია შეგიძლიათ ცხადია ნახოთ უფრო ჩაშლილი და დეტალურად ჩვენს ვებგვერდზე bm.g. IDFI 2018 წლის განმავლობაში ადგილობრივ თვითმმართველ ერთეულთა სარეზერვო ფონდების ხარჯვის პრაქტიკას სწავლობს, რომლის შედეგადაც საინტერესო დეტალები გამოიკვეთა. რამდენად საინტერესოა ეს დეტალები უკვე ლევან თაღიაშვილი და მარიამ ადამია გვეტყვიან, ისინი გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში აქცენტებით, რომელიც გამოიკვეთა და მათ ყურადღების ღირსად ჩათვალეს ამ კვლევასთან დაკავშირებით. დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობის გიორგი. დავიწყოთ ლევან. აღნიშნული მოქმედი კანონმდებლობა არ მოიცავს სარეზერვო ფონდების განკარგვასთან დაკავშირებულ რეგულაციებს. აღნიშნული კი ქმნის ფინანსების არამიზნობრივი გამოყენებისა და საბიუჯეტო სახსრების დაუსაბუთებელი ხარჯვის რისკებს. შედეგი კი სახეზეა. 2018 წლის 60 მუნიციპალიტეტის სარეზერვო ფონდიდან სულ 8.959.000 ლარი დაიხარჯა. საიდანაც ყველაზე მეტი თანხა ცხადია თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ დაახარჯა 2.757.000 ლარი. ამ მხრივ მეორე ადგილს ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია ეკავებს 1.395.000 ლარით. ასევე ლევან 900,000 ლარს აჭარბებს, ანუ 554,038 ლარს უტოლდება ქუთაისის მერიის სარეზერვო ფონდებიდან გაწეული ხარჯები. 2018 წელს გაწეული ხარჯების სიდიდით, ანუ 477,910 ლარით ასევე გამორჩეული არის ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერია. სამწუხაროდ, როგორც ქუთაისის, ასევე ბორჯომის მერიამ არ გაასაჯაროვა ამ ხარჯების მიზნობრიობის შესახებ ინფორმაცია, რაც სწორედ რეგულაციების არარსებობის ბრალია. არადა თუ კი რამით იწონებს ხელისუფლება თავს, ეს ბოლო პერიოდში ამოქმედებული რეგულაციებია, რომლითაც მათი თქმით ისინი იცავენ მოქალაქეებს არასასურველი ფინანსური ზარალისგან. თუმცა რატომღაც მათთვის სარეზერვო თანხების მიზნობრიობა არ აღიქმნება მსგავს საფრთხედ, ადგილობრივი თვითმმართველობების 2018 და 2019 წლების დამტკიცებული ბიუჯეტების შესწავლით ირკვევა, რომ სარეზერვო ფონდების დაგეგმა მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. უნდა აღინიშნოს აუცილებლად ისიც, რომ მუნიციპალიტეტები, რომლებიც გამოირჩევიან სარეზერვო ფონდების მაღალი დანახარჯებით, ხშირ შემთხვევაში
შემთხვევაში თავდაპირველად გათვალისწინებულ სარეზერვო ფონდების მოცულობის გაზრდას ითხოვდნენ. ნამდვილად ასეა, მაგალითისთვის თბილისის მერის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში სარეზერვო ფონდის ხარჯები თავდაპირველად განსაზღვრულ გეგმიურ მაჩვენებელს 227,000 ლარით აღემატება. ბათუმის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში კი ეს თანხა სამაგია თითქმის 655,000 ლარი. კიდევ უფრო გაურკვეველია მაგალითად ბორჯომის და ბოლნისის მუნიციპალიტეტების მერის მიერ სარეზერვო ფონდის ოდენობის განსაზღვრის პოლიტიკა. კერძოდ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტით ბორჯომის მერის სარეზერვო ფონდი განისაზღვრა 280,000 ლარით. ბიუჯეტის ეს გეგმიური მაჩვენებელი მოგვიანებით დაზუსტდა 85,700 ლარამდე, ხოლო ფაქტობრივი ხარჯები გაიზარდა 477,000 ლარამდე. გეგმიურ მაჩვენებლებზე გადაჭარბების შემდეგ არ უნდა გამოგრჩეს მისი ვერათვისების კომპონენტიც, რომელიც IDFI-ის კვლევის მიხედვით ასევე პრობლემურია. მაგალითად, მოწოდებული საჯარო ინფორმაციის თანახმად 2018 წლის განმავლობაში სარეზერვო ფონდებიდან თანხა საერთოდ არ დაუხარჯავთ გორის, კასპის, ყაზბეგის, წალკისა და სიღნაღის მუნიციპალიტეტების მერიებს. ამ 5 მუნიციპალიტეტის სარეზერვო ფონდების საერთო გეგმიური ოდენობა 2018 წლის ბიუჯეტების მიხედვით 280,000 ლარს შეადგენს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ სარეზერვო ფონდების ვერათვისება ხშირად არ აისახება მომავალი წლის ბიუჯეტის დაგეგმვისას. მაგალითად, გორის მუნიციპალიტეტის მერია მიუხედავად იმისა, რომ 2018 წელს სარეზერვო ფონდიდან ხარჯი საერთოდ არ გაწია, 2019 წელს სარეზერვო ფონდი მაინც 200,000 ლარით დაგეგმა, რაც წინა წლის ბიუჯეტის პროექტით გათვალისწინებულ მაჩვენებელს 2-ჯერ, ხოლო დაზუსტებულ გეგმიურ მაჩვენებელს 10-ჯერ აღემატება. ეს იმას ნიშნავს, რომ მუნიციპალიტეტს არ დასჭიროებია სარეზერვო ფონდის გამოყენება და იმის ნაცვლად, რომ ეს თანხები უფრო ეფექტურად ყოფილიყო გამოყენებული, კვლავ სარეზერვო ფონდებისკენ მიმართა და შესაძლოა წელსაც არ მოხდეს მისი ათვისება. და ბოლოს საინტერესოა იმ მუნიციპალიტეტების სიას, რომლებმაც საერთოდ არ გასცეს სარეზერვო ფონდებიდან გაწეული ხარჯების მიზნობრიობის შესახებ ინფორმაცია. ესენია ქუთაისი, ბორჯომი, ქობულეთი, მარნეული, ლენტეხი, ცაგარი და ლანჩხუთი. არადა მათი ჯამური სარეზერვო ფონდების მოცულობა 1,077,000 ლარს აღემატება. გამო გადასახადის გადამხდელებმა ვერ გავიგეთ თუ საწავიდა ეს თანხა და რა მიზნით დაიხარჯა ჩვენს მიერ გადახდილი თანხები, ასე რომ უკეთესი იქნება ხელისუფლების თითოეულმა შტომ სწორედ ასეთი ტიპის ცვლილებებზე იზნოს და კერძო სექტორის შემდეგ სახელმწიფო ბიუროკრატიამაც გამოსცადოს საკუთარ თავზე რეგულაციების ეფექტი. მადლობა ლევან, მარიამ, წარმატებული დღე თქვენ, ჩვენს მაყურებელს. ამასობაში Forbes Women უკვე ჩაესწრო გაყიდვაში და ტრადიციულად წარმატებულ ქალებს, მათ ისტორიების გეგმებს, გამოწვევებს და პერსპექტივებს ეთმობა დიზაინის პოეზია, ფსიქოლოგია, როგორც ყავარჯენი, ჩვეულებრივი იდუმალება და მართვის ხელოვნება. ეს არასრული ჩამონათვალია სტატიებისა და ექსკლუზიური ინტერვიუებისა, რომელსაც სექტემბრის გამოცემაში იხილავთ, ესეთია. მათ სვლად და დეტალურად იხილავთ, მართლა არაჩვეულებრივი ისტორიებით. სხვათა შორის შედარებით საინტერესო, ოღონდ სატელევიზიო ვერსია, როგორი იქნება Forbes-ის შემოდგომის ეს პირველი გამოცემა, ამას უკვე მარიამ ადამიანს გვეტყვის. 1996 წელს, როდესაც მოტიფი ქართულ ბაზარზე გამოჩნდა, იმ დროს ქვეყანაში ძალიან ცოტას თუ ეცალა დიზაინისთვის. თავად ბიზნეს იდეა კი ამბიციური და მეტიც იდეალისტური იყო, თუმცა დრო მაჩვენა, რომ თათაიშვილების ოჯახს ამბიციამ არ ომტყუნა. როდის დაიბადა იდეა და როგორი არის მისი გზა წარმატებისკენ, Forbes Women-ი გვყვება, რომლის კიდევ ერთი მთავარი გმირი ეკამაზმიშვილი არის, მოკლედ წარმატებული ქალების ისტორიები და შემოდგომის მორიგი გამოცემა უკვე გაყიდვაშია. მე კი მარიამ ადამიანი ვარ და წარმოგიდგენთ Forbes Women-ის სექტემბრის ნომერს. აღფრთოვანება სულ სხვანაირად მძაფრდება, როცა აფასებ რამდენად რთულია დღეს თანამედროვე ბიზნესის მართვა. ეს ურსულა ბერნსის სიტყვებია. არც მისი სულა ყოფილა მწვერვალისაკენ ადვილი. დღეს კი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალია რეიტინგებში. ხიდი ძალაუფლებასა და ცოდნას შორის. ეს ინტერვიუა ნინო ევგენიძესთან, რომელიც ეკონომიკური კვლევის ცენტრის შექმნის ისტორიასა და მის მიმდინარე პროექტებს დაეთმო. Forbes Women-ს არც თბილისში მყოფი სინდი მაკეინი გამორჩენია საკუთარი პოლიტიკური მემკვიდრეობის კვალდაკვალ. ქართველი ავტორი გერმანიიდან ნინო ხარატიშვილი კი ჩვეულებრივ იდუმალებაზე Forbes Women-თან გულახდილად საუბრობს. ვინ ან რა არის მისი მუზა და სად პოულობს შთაგონებას მიზნების მისაღწევად? კითხვებზე პასუხს ამ გამოცემაში მიიღებთ. ფსიქოლოგი როგორც ყავარჯენი ინტერვიუ თამარ გაგოშიძესთან. თამუნე თანდაშვილის გეგმები, გამოწვევები და პერსპექტივები. ასევე პერფექციონიზმი როგორც ახირება. TPC ბიზნესისთვის, 27 წლის ფარმაცევტი ხელოვნებისთვის.
კოსმეტიკად ქცეული უნიკალური ფორმულა. განსაჩხეიძეს ახალი საქმიანი ამპლუა კომუნიკაციების ომბუდსმენის რანგში. წარმატებული სტრატეგი ნინო ცხადაია და ბათუმის სარკისებურ სამყაროში. ასეთია Forbes Women-ის ახალი ნომერი, რომელიც ტრადიციულად წარმატებულ ქალებს, მათ ისტორიებს, გეგმებს, გამოწვევებსა და პერსპექტივებს დაეთმო. გამოცემა უკვე გაყიდვაშია, მე კი ტრადიციულად შეგახსენებთ. იკითხეთ Forbes-ი, თქვენი კანდიდატების გამოცდილი გზამკვლევი. ოპენეტის საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტის განხორციელება შეფერხდა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო პროექტის შეფერხებას მის ოპტიმისტურ დაგეგმვას აბრალებს. აგვისტოში ბათუმის აეროპორტიდან შემოსული რუსი ვიზიტორების რაოდენობამ 80.6%-ით იკლო. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს მხარდაჭერას ფისკალური რეფორმების განხორციელების პროცესში გააგრძელებს. ქვეყანაში კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია უქმდება, ამასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის 3 ოქტომბრის განკარგულებაში აღნიშნული საუბარია შპს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბიზნეს სტარტაპ კრედიტზე. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით, საპენსიო შენატანებს 8.620.859 ლარის სარგებელი დაერიცხა. სურგულაძე ამბობს, რომ საპენსიო ფონდის ღირებულება დღის მდგომარეობით, რომელიც სარგებლით არის წარმოდგენილი 361.374.058 ლარია. აბას თუმლის ცაზე ავიატრასების მიმართულება შესაძლოა შეიცვალოს. შედეგად საერთაშორისო კომპანიებს, რომლებიც ამ ავიატრასებით სარგებლობენ, ახალ მიმართულებაზე გადაწყობა მოუწევთ. თუმცა მანამდე მთელი რიგი ცვლილებების განხორციელება გახდება საჭირო, როგორც ქვეყნის, ისე საერთაშორისო კანონმდებლობაში. გავრცელებული ინფორმაციის გადამოწმების ნამდვილობის მიზნით BMG საქაერო ნავიგაციას და სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დაუკავშირდა ამ თემაზე, თუმცა ჯერჯერობით უწყებები კომენტარს არ აკეთებენ. გავარკვიეთ, რომ ინიციატივა ავიატრასების გადატანის შესახებ ამჯერად ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის, რომელიც აბასთუმნის ობსერვატორიის წლების წინ დაყენებულ მოთხოვნას ახლა გამოეხმაურა. ობსერვატორიის მთავარი მკვლევარი შოთა ინასარიძე BMG-სთან ინტერვიუში აღნიშნავს, რომ ობსერვატორიის თავზე 3 ავიატრასა გადის, რაც მათ დაკვირვების პროცესს ხელს უშლის. საუბარია, რომ ავიატრასების გადაწევა მოხდეს ისე, რომ თვითმფრინავებმა ობსერვატორიის თავზე აღარ გაიარონ. მისივე თქმით, ტრასების გადატანის აუცილებლობაზე ობსერვატორია წლებია საუბრობს, თუმცა აქამდე ყურადღება არ მიუქცევიათ. ახლა კი შემოთავაზება თავად ეკონომიკის სამინისტროსგან მიიღეს. აჭარისწყალი ჯორჯიას ინფორმაციით კი შუახევი ჰესი სატესტო ოპერირებისათვის ემზადება. პროექტის მფლობელ კომპანიაში განმარტავენ, რომ სამშენებლო სამუშაოების დიდი ნაწილი დასრულებულია და 2019 წლის ნოემბრის ბოლოს დაგეგმილი არის 9 მეგავატის სიმძლავრის სხალთა ჰესის სატესტო რეჟიმში ოპერირების დაწყება. 2020 წლის დასაწყისში კი 178 მეგავატის სიმძლავრის შუახევი ჰესის ელექტროსადგურის გაშვება 50%-იანი დატვირთვით. 2020 წლის ზაფხულში კი ორივე ჰესი სრული დატვირთვით შევა ოპერირებაში. შუახევი ჰესი მაღალმთიან აჭარაში, ხულოსა და შუახევი ჰესის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე შენდება. კომერციული ოპერირება ჰესმა თავდაპირველად 2017 წელს დაიწყო, თუმცა 38 კილომეტრის სიგრძის გვირაბის ჯამურად 300 მეტრიანი მონაკვეთის რამდენიმე ადგილას დაზიანების გამო მისი ოპერირება დროებით შეჩერებული იყო. ჩაედინება თუ არა თბილისის ზღვაში კანალიზაცია, ამას სპეციალური მოკვლევა დაადგენს, რომლის ჩატარებას თბილისის მერმა შესაბამის სამსახურებს დაავალა. ფაქტების დადასტურების შემთხვევაში კახაკალაძე მის საქვეუწყებო დაწესებულებებს კანონის სრული სიმკაცრით მოქმედებას ავალებს. მოგვიანებით მთავრობის ხდომაზე თბილისის ვიცემერმა განმარტა, რომ ბოლო დღეებში მერიამ მიწისქვეშა კომუნიკაციებზე უკანონო დაერთების შემთხვევები აღმოაჩინა და საკითხზე მოკვლევა ჯერ ისევ გრძელდება. მერიამ მიმდებარე ტერიტორიაზე სპეციალურ სამუშაოებს აწარმოებს, თუმცა პარალელურ რეჟიმში თბილისის ზღვის გაწმენდითი სამუშაოები არ მიმდინარეობს. ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ფაქტები თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე კომუნიკაციები, მიწისქვეშა კომუნიკაციების უკანონო დაერთებებთან მიმართებით, რაც თვალში ხილული არ არის და საკმაოდ რთულია დასადგენა, სწორედ აქედან გამომდინარე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ მოხდა ასეთი ფაქტების გამოვლენა, თუმცა როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ფიზიკური სამუშაოები და თითოეული საკომუნიკაციო ნაგებობა პრაქტიკულად გაშიშვლდება და შევხედავთ სად რა არის დაერთებული და დღეს უკვე მოხდა ერთი კონკრეტული გამოვლინება, სადაც ადგილი ქონდა უკანონო დაერთებას. ყველა იმ შემთხვევაში, როცა
ნახავთ რაიმე სახის დარღვევას აუცილებლად კაცრად დაიჯდება ყველა ის კომპანია. დაბინძურების შესახებ ინფორმაცია რადგან იყო, აქედან გამომდინარე დავიწყეთ მოკვლევა და კიდე მინდა ხაზი გაუსვა, რაც მთავარია თბილისის წყალდი, რომელიც დღეს არის ქალაქში, მას არანაირი პრობლემა არ გააჩნია და ჯიბის მიერ ხდება, კიდე მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა, ჯიბის მიერ ხდება ხშირად და სისტემატურად სინჯების აღება. თბილისის მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერს ტაქსების რეფორმა არ გამორჩენია. მიუხედავად კრიტიკისა, კახაკალაძე რეფორმას წარმატებულად აფასებს. მან რეფორმის მესამე ტალღაც დაანონსა, თუმცა დეტალების და კონკრეტებისგან გუშინ თავი შეიკავა. რეფორმას აუცილებლად ექნება მესამე ეტაპი, რომელიც მორგებული იქნება უკეთეს ხარისხზე, ტაქსების ბაზარზე, სტაბილურ ეკონომიკურ პირობებზე, ამბობს თბილისის მერი. ძალიან ბევრი სკეპტიკურად უყურებდა, ბევრს საერთოდ არ ჯეროდა ამ რეფორმის და ამ სკეპტიციზმს ნერგავდნენ თვითონ ტაქსის მფლობელებში და ზოგადად საზოგადოებაში. კარგია რომ ეს ნამდვილად არ გამოუვიდათ ამ ადამიანებს და ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ ამისთვის. გონდა ძალიან აქტიური კომუნიკაცია თვითონ ლიცენზიის მფლობელებთან, ტაქსის მძღოლებთან. დაახლოებით 7700 ლიცენზიანტი გვყავს A კატეგორიაში, 8800 არის B კატეგორიაში წარმოდგენილი. მთავრობის ხდომამდე კალაძემ გუშინ განახლებული ავტობუსების პარკის 60 ახალი წარმომადგენელი წარადგინა. თბილისში ისუზუს მარკის 8 მეტრიანი დიზელის ძრავზე მომუშავე ევრო 6 ემისიის სტანდარტის ავტობუსები შემოვიდა. კახაკალაძემ ავტობუსები ევროპის მოედანზე წარადგინა. შეძენილი 220 ერთეული ისუზუს მარკის ავტობუსიდან ამ დროისათვის მხოლოდ 60 არის საქართველოში და ისინი მარშრუტებზე დღეიდან გავლენ. რომელიც ხვალიდან უკვე პირველი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგება, ავტობუსების პარკის ჩანაცვლება. თქვენ იცით ყვითელი ავტობუსები, რომელიც დღეს თბილისს ემსახურება, არის უმძიმეს მდგომარეობაში, მათ ყველანაირი რესურსი ამოწურული აქვს. ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით წარმოადგენს პირველი სერიოზულ პრობლემას და მეორე სერიოზული დისკომფორტია იმ ავტობუსებით გადაადგილება. შესაბამისად ჩვენი ამოცანა პირველი არის რაც შეიძლება სწრაფად, რაც შეიძლება მალე ჩავანაცვლოთ არსებული ყვითელი ავტობუსების პარკი აი ასეთი ახალი თანამედროვე ევროპული ტიპის ავტობუსების. ოპენეტის საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტის განხორციელება შეფერხდა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო პროექტის შეფერხებას მის ოპტიმისტურ დაგეგმვას აბრალებს. ფინანსთა სამინისტროს მიერ პარლამენტში წარდგენილი ცვლილებების პროექტის განმარტებით ბარეთში კი ნახავთ, რომ ინტერნეტ ვაუჩერიზაცია, რომელიც პირდაპირ იყო მიბმული ოპენეტის პროექტზე, შეფერხებულია და გათვალისწინებული ტერიტორიების დაფარვა მაღალსიჩქარიანი ინტერნეტით ვერ განხორციელდა. შესაბამისად, ფინანსთა სამინისტრომ მსოფლიო ბანკს მიმართა ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტის ცვლილებასთან დაკავშირებით. მსოფლიო ბანკის დაფინანსება 40 მილიონი დოლარიდან 23 მილიონ დოლარამდეა შემცირებული. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტმა კი ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ობიექტზე სამუშაო პროცესი შეუჩერა და კომპანია 50,000 ლარი დააჯარიმა. შრომის ინსპექციის ამ გადაწყვეტილების წინაპირობა ქვეშეთი ზვარეს დამაკავშირებელი გვირაბის გაყვანითი სამუშაოებისას მომხდარი უბედური შემთხვევა გახდა, რასაც ერთი დასაქმებულის გარდაცვალება მოჰყვა. ამ მონაკვეთზე სამუშაოებს სწორედ საქართველოში ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს მუდმივმოქმედი ფილიალი აწარმოებს, როგორც ჯანდაცვის სამინისტრო განმარტავს, მათი მხრიდან არაერთი გაფრთხილება იყო კომპანიის მისამართით გაცემული, თუმცა არც ერთი გაფრთხილება ჯამში გათვალისწინებული არ ყოფილა. რა გეგმები აქვს იტალიელ შეფმზარეულს ენცონერი საქართველოში რამდენ ხანს აპირებს ის დარჩენას და რატომ გადაწყვიტა მზარეულობის პარალელურად თავი დიზაინის მიმართულებითაც გამოეცადა. ამ სიახლეების გასარკვევად მარიამ ადამიანს შეფსტუმრობდა და ყველა კითხვაზე პასუხი შეგვიძლია მის სიუჟეტში ვნახოთ. იტალიელ შეფმზარეულს ენცონერის მგონი თბილისში უკვე ყველა იცნობს. ეს არის ადამიანი, რომელიც კულინარიის ენაზე საუბრობს, თანაც აქცენტებით და ამ სფეროში სტერეოტიპებს ამსხვრევს. იტალიის, ნიუ-იორკის, ბრიტანეთის, დუბაისა და ესპანეთის შემდეგ კი ახლა საკუთარ შესაძლებლობებს, გამოცდილებასა და იდეებს საქართველოს უზიარებს. წარმატების მთავარი ფორმულა მისთვის საქმის სიყვარულია, რომელსაც თუკი ციფრებში გადავიყვანთ, ცხოვრების 80% უჭირავს და ასევე განსაკუთრებულად შეუყვარდა ჩვენი ქვეყანაც, სადაც დარჩენას როგორც ჩანს დიდხანს აპირებს.
ქართულ ბაზარზე თავის დამკვიდრება მარტივი საქმე არ იყო, მიუხედავად იმისა, რომ იტალიის მსგავსი კულტურა და სამზარეულო გაქვთ. ამაზე შეიძლება მეკამათოთ, მაგრამ ჩემი აზრით, ხინკალი და რავიოლი ერთი და იგივე კერძია განსხვავებული შიგთავსით. ასეა თუ ისე საქართველოში თავს უგრძნობ როგორც საკუთარ სახლში, თუმცა მაინც გამიჭირდა ფეხის მოკიდება. რეალურად მარტივი არც იტალიის დატოვება იყო ჩემთვის, არც ის ახალ ქვეყანაში გადახვიდე და ყოველ ჯერზე ყველაფერი ნულიდან დაიწყო, ახალი მეგობრები შეიძინო, ამავდროულად ძველებს დაემშვიდობო. თუმცა რას ვიზამთ, ასეც ხდება, მაგრამ ყოველი ქვეყნის შეცვლისას კიდევ ბევრ ახალ რამეს აღმოვაჩენ და ეს სასიამოვნოა. ქართული და საერთაშორისო კულინარიის გაერთიანებით ენცომ საკუთარი მენიუ შეადგინა და პირველი რაც შესთავაზა მომხმარებელს შოკოლადიანი ხინკლები იყო. ამბობს, რომ კულინარია არის სფერო, სადაც არ არსებობს საზღვრები და სადაც ფანტაზია ყველაზე დიდ როლს თამაშობს. ენცოს კი არც ერთი აკლია და არც მეორე. ამიტომაც დღეს ის ამ სფეროში სტანდარტებს ადგენს. თუმცა მიღმა შეფმზარეულობისა, დიზაინერობის მიმართულებითაც სცადა ბედი და კომფორტული და რაც მთავარია, ორიგინალური უნიფორმების შექმნა დაიწყო მზარეულებისთვის. ეს ახალი უნიფორმები ახალი სიტყვაა ქართულ ბაზარზე და რამდენიმე ხაზითაა წარმოდგენილი. ესენია კლასიკური ხაზი, ტოპ ხაზი და ექსტრავაგანტული. მასალებსა და ქსოვილებს რაც შეეხება, ის 100%-ით ბამბაა, დამზადებულია საქართველოში და გათვლილიც მხოლოდ ამ ქვეყნის ბაზრისთვის არის. ეს იდეა მომივიდა მაშინ, როდესაც ხარისხიანი უნიფორმა ვერ ვიშოვე რესტორნისთვის. ზუკის პროდუქცია კი არის ხარისხიანიც, კომფორტულიც და არ დასწრება მზარეულს მუშაობის პროცესში. 2015 წელს საქართველოში ჩამოსული მზარეულის გეგმები კიდევ უფრო მასშტაბურია. ამჟამად ახალ პროექტზე მუშაობს, რომელსაც იტალიელ სომელიესთან ერთად გეგმავს და გულისხმობს იტალიური მარნის შექმნას საქართველოში. გარდა ამისა, ზუსტად 2-3 კვირაში კახეთში გია პირადაშვილის შატო მერეში ახალი იტალიური სივრცე იკორტილე იხსნება, რომლის შეფმზარეულობისთვისაც თავად ემზადება. და ბოლოს ვრცელ ჩამონათვალს ქველმოქმედებით დავასრულებ. ფილანტროპი შეფმზარეული. ენცონერს ამ სახელითაც იცნობენ, რადგან აქტიურად არის ჩართული ქველმოქმედებაში და სურს ადამიანების დახმარება. თუმცა ეს ყველაფერი არ არის იმ აქტივობებისა, რასაც ენცო საქართველოში აკეთებს ან და მომავალში გააკეთებს. ხოლო კითხვაზე აპირებს თუ არა ის ჩვენთან დარჩენას, ასე გპასუხობს. დარჩება, მაგრამ რამდენხანს ამას არ აკონკრეტებს და არც არაფერს გეგმავს, თუმცა მიზნად ქართული ენის სწავლა მაინც აქვს დასახული. ასეთი შესავლით გადავიწყეთ დღევანდელი საქმიანები დაწყება მანანა მანჯგალაძესთან ერთად. სხვათა შორის ამის ინსპირაცია ლევან თაღიაშვილთან გუშინდელი სტუმრობის თემა იყო. გვანცამოკლიანს გულისხმობ. TBC-ის ძალიან საინტერესო პროექტზე ყვებოდა. როგორ შეუძლიათ ქვეყნის უმსხვილეს ბანკში დასაქმებულებმა სტარტაპ დეკრეტის შესაძლებლობა გამოიყენონ. რაც იმას ნიშნავს, რომ დასაქმებულ, პროფესიულად რეალიზებულ და ძალიან კომფორტული სამსახურის ახალგაზრდებს შეუძლიათ დამოუკიდებელი ბიზნეს იდეები განავითარონ და საკუთარი საქმე წამოიწყონ. ესეთი შესაძლებლობა ბევრი კომპანიისთვის და მათი დასაქმებულისათვის არ არის ძალსახად ადვილად ხელმისაწვდომი და რომ იყოს ერთი ხელისმოსმით ყოველდღიური, თუნდაც რუტინად ქცეულად დაწყობილი საქმის სრულად ჩამოშლა და ნულიდან დაწყება, როგორც აღმოჩნდა, მოკლედ ბევრს არ ეადვილება და мотивациაც ამისი დიდად არ არის. სინამდვილეში არც არის მარტივი და ყველა ნამდვილად ვერ ახერხებს დადოს ისეთი შედეგი, როგორც დღევანდელი საქმიანების გმირმა დადო და შეძლო და გამოუვიდა. წარმატებული სადაზღვევო კომპანიის 10 წლიანი ხელმძღვანელობიდან გიორგი კვირიკაძემ საკუთარი საქმე წამოიწყო და მე როგორც ვიცი არაერთი გიორგის იმაზე უხსოვარი დროიდან ვიცნობ, ვიდრე ვინმეს წარმოუდგენია, ვიდრე სადაზღვევო ბიზნესში აღმოჩნდებოდა, მაგრამ დღეს მისი მიმდინარე საქმეები და ეს მრავალმხრივი საქმიანობა უკეთ შეიცნო, გაიგო და ეხა სულ მალე გადმოგცემს თავად ამ რუბრიკის ავტორი მანანა მანჯგალაძე. დილამშვიდობის. მრავალპროფილური ადამიანია.
იცოდით იბისი ბანკში რომ მუშაობდა? არა, ეს არ ვიცოდი. ეს ახლა გავიგე. სხვა შეს გადაღების დროსაც ესე იყო. ორი ბიზნესი ვიცოდი მისი, მაგრამ მე რო თქვა რა ესე ჩემია, აი ესეც გავაკეთე, ესეც გავაკეთე, ყველაფერზე ვიძახდი. ეს და GPI დაიწყო მაინც? ხო, GPI დაიწყო, კი, რა თქმა უნდა. GPI იყო დაწყება ამ თემის, თუმცა შემდეგ უკვე ჩიკორი, შემდეგ უკვე 8000 მოსავალი, ორცხობილების ბიზნესი და ასე შემდეგ და ღვინის ბიზნესი კიდე, რომელიც მან წამოიწყო ცოტა ხნის წინ. ბევრი ესეთი პატარ-პატარა ბიზნესი, რომელიც თავის სფეროში ყველა წარმატებით მიდის. და გამორჩეულად მაინც ჩვენ მე მაგალითად მის ისტორიაში რომ ჩემთვის მაგალითად ეს ადამიანი მე დავიწყე ესე მე ვნახე პროდუქტი გამზადებული რომლის მომხმარებელიც გავხდი აგერ უკვე მეორე თუ მესამე შენ დაიწყო ჩიკორიდან ჩიკორიდან მიხვედი გიორგიმდე ჩიკორიდან მივედი გიორგი და იქ მრავალხრივი გიორგი ზუსტად ესე ხო კი ეხლა მითხარი გიორგიზე გიორგისთვის ჩიკორი რა არის ისეთი აი როგორც ჩვენთვის არის ჩემთვის აი რო წამოვედი ერთი ფრაზა რაზეც ვიყავი აი ესე ძალიან ორიენტირებული იყო ის რომ ხარისხთან კომპრომისი არ უნდა წახვიდე არ უნდა დათმო არასდროს აი ეს გამიმეორა რამდენჯერმე სხვათა შორის და პრინციპში როგორც აღმოჩნდა ხო არ უნდა გამკვირვებოდა მაგრამ მაინც მიკვირს ამ ქვეყანაში იმიტომ რომ საქართველოში ხო ესე ვიწყებთ რაღაცის დიდი ბუმით კარგი რაღაც და მე უკვე ხარისხიც ფუჭდება უკვე სიმრავლეში გადადის და ხარისხი სადღაც იკარგება. ეს ადამიანი ამაზე ძალიან არის ორიენტირებული და თარასწორია ყველა მიმართულებით, სადაც კი მიდის. ხო, ჩემი შემდეგი კითხვა, ჩიკორის გარდა მოედო, ესეც ჩემია, ესეც ჩემია, ეს. როგორ არ მოედო? მაგალითად, მისი ბიზნესი ასევე ლიბე, რომელსაც ალბათ იცნობენ განსაკუთრებით პატარა ბავშვების მშობლები, იმიტომ რომ მან ერთჩვენიერ დღეს წაიკითხა რამდენიმე ორცხობილა, როცა დაინტერესდა ამით, წაიკითხა რომ ყველგან ანოტაციაში ეწერა რომ ეს არის პალმიზეთი, ეს არის ეს ის, რომელიც ბავშვისათვის არ არის ჯანსაღი კვება და თქვა რატომ არ შეიძლება რომ საქართველოში გაკეთდეს ჯანსაღი ორცხობილა და გაიყიდოს და იყოს ხელმისაწვდომი თან ყველასთვის გამოვიდა გააკეთა სხვა შეს მე ჩავატარე რაღაც ეს გამოკვლევა ჩემს ირგვლივ პატარა ბავშვი ვისაც ყავს ჯერ ხო ინფორმაცია მივაწოდე მაგრამ თან აღმოჩნდა რომ ბევრს უკვე კი აი ანუ უკვე იყვნენ მომხმარებლები კი და ნუ დამკვიდრდა ამ ხრივაც ხო მაგალითად ის რომ ჩვენ ღვინოსზე როცა ვსაუბრობთ აქცენტს ვაკეთებთ კახეთზე ხო ყველაფერი იქ არის თავმოყრილი მან გადაწყვიტა რომ აი დასავლეთში იმერული ღვინოები წამოწიოს წინ და აი ეს რაც თქვათ იყო ციცქა, ის რაც იყო თქვათ კრახუნა და რაღაც. ესენი უფრო რომელიც უფრო გლეხებთან იყო ოჯახში და არა ინდუსტრიული, ისინი შემოიტანოს უკვე ბაზარზე და 2000 უბრალოდ 2 ჰექტარი უკვე გააშენა ვენახი 20 ჰექტარზე აპირებს, ღვინის ჩამოსხმაც დაიწყო. მაგრამ იმერულს აწვევა. მაგრამ იმერულს კი. ეხაც განსხვავებულია. კი, განსხვავებულია. აი ეძებს რაღაცა სხვა ნიშას ყოველთვის. და ფიქრობს, აი საინტერესოა ეს იქნება, გამოვა და გამოსთვის. გეგმებზე დაალაგა თუ არა რაიმე რაც აი გეგმა ეს არის სულ ესე იქნება ანუ მინდა ასევე ვთქვა რომ მისი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კუთხე თქვათ ჩიკორის მიმართულებით არის ის რომ საერთაშორისო ბაზარზე გავიდეს ხო ძალიან ბევრი ქვეყანაა ჩვენს ირგვლივად სამეზობლოდაც რომელსაც ტრადიცია აქვს ჩირის წარმოების ხო და რთულია კონკურენციაში შეხვიდე თუმცა მან აი ეს 4 წლის არსებობის განმავლობაში ეს თქვათ წინაღობაც გადალახა გერმანია, ჩეხეთი, ლიეტუვა, სხვა შორის რუსეთიც, აი ამ ბაზარზე ის უკვე შევიდა. კი. თავისი შრალი. ეს არის მიზეზი, რის გამოც სხვა შორის გამოდის მანანას საქმიანები, იმიტომ რომ არასდროს არ წასულა საქმიანების ეს რუბრიკა ხარისხთან კომპრომისზე. და ეს არასდროს არ ხდება, მაგრამ გეტყვით გარდა იმისა, რომ ეს უბრალოდ გამოგდის და საკმაოდ მრავალი წელია ეხა ამ სფეროშიც ვარ და ბევრი სხვა რაღაცას გვიკეთებია BMG-ს გუნდს. ფაქტი ერთია, რომ ამის ინსპირაციას იძლევიან მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი რესპონდენტები. ისინი უფრო მრავალფეროვნები და უფრო საინტერესონი იქნებიან. ეხლა კი ჩიკორიდან დაწყებული, აი ჩიკორის მოკითხვიდან დაწყებული თემა, რომელმაც გიორგი კვირიკაძემდე მიგვიყვანა. მანნა მანჯგალაძის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ისტორია ვნახოთ. მადლობა. ბაღიდან მაგიდამდე პროდუქტი იმხელა გზას გადის იმდენ ხელს და შრომას საჭიროებს იმისთვის რომ თქვან გემრიელია. ჩვენ მოგწონს როცა ქართული პროდუქტი ისეთია როგორიც უნდა იყოს, სტანდარტით, გემოთი, შეფუთვით, როცა არავის და არაფერს არ ჩამოუვარდება. ასეთია ქართული ჩირი სახელად ჩიკორი, ქლიავის, ვაშლის, კარალიოკის, ნესვის და საზამთროსიც კი.
გადაღებაზე იმერეთიდან ჩამოვიდა. იქ ახლა ღვინოს წურავს, ამაზეც მოგიყვებით. თქვენთვის შემოვინახე ვარდისფერი პერანგიო გვითხრა რა და გვინდოდა სამუშაო ფორმაში ყოფილიყო და არა როგორც ძველ სამსახურში, როცა GPI ჰოლდინგის სადაზღვევოს დირექტორი იყო. თითქმის 10 წლის განმავლობაში. მერე კარიერა მიატოვა და სოფლის მეურნეობაში უფრო სწორად საკუთარ ბიზნესში გადმოინაცვლა. ერთი სიტყვით დაიწყო ის, რაზეც ბევრი ოცნებობს და ეძახის ჩემი საქმე. თუ შემთხვევით ვიყიდე ეს მიწის ნაკვეთი პირველივე რაც იყიდებოდა, ვიყიდოთ, მოდი ვიყიდოთ, რატომაც არა. სერიოზულ ბიზნესზე არ ვფიქრობდით, როდესაც ამ ბაღს ვაშენებდით, ეს იყო უბრალოდ რაღაც სურვილი, გაუთვისნობიერებელი, რა ვიცი, შეიძლება რაღაც ქვეცნობიერ ჩადებული, რომ რაღაც გინდა რაღაცა ესეთი რაღაცა გვინდოდა გავიგეთებინა. ბავშვობაში ვაშლის ჭამა სასჯელი იყო. ეს აქ გაიგო ქარელის ბაღებში რა გემრიელი ყოფილა საკუთარ ბაღში მოწეული მოსავლის გემო. 9 წელი გავიდა, რაც მიწა იყიდა და მაშინ არც კი დაფიქრებულა ისე გააშენა 16 ჰექტარ მიწის ფართობზე ვაშლის ქლიავის ბაღი. ბაღში პანტაც დგას ვაშლის წინაპარი და ახალი გრანის მიტისა და იაპონური ფუჯის ჯიშის ვაშლის ხეები. 90-იანებში როცა ყველაფერი ჩაიკეტა, ეს ინდუსტრიაც გაჩერდა, ჩამორჩა. დღეს სულ სხვა და ახალ ჯიშებზეა მოთხოვნა. გვაქვს დაახლოებით 7-8 სხვადასხვა სახეობის ვაშლი ამ ბაღში, 5-6 დასახელების სხვა ვალი, ქლიავი რამოდენიმე სახის და შემდეგ. როგორც შემთხვევითაც იყიდეს მიწა, ისე შემთხვევით დაიწყეს ჭირის წარმოებაც. მეგობრებთან ერთად დაიწყო საწარმოს აწყობა. საკუთარ ინვესტიციებს პროგრამა EAP-ის ესხი და შემდეგ USAID-ის პროგრამა წამოეწია. საწარმო, საშრობი, მაცივარი, ყველაფერი სამწვერი შეერდროს ციციშვილების მამულსა და შემდეგ აგარის ქარხნისთვის ჭარხლის და ხახვის ნათესები იყო. იდეა საიდან მოვიდა, რომ რაღაცა გავშინჯე, მაგალითად ქლიავის ჭირი, რომელიც ჩავთვალე, რომ რაღაცა კარგია, ჩავთვალე, რომ ჩვენ შეგვიძლია ამის უკეთესად წარმოება, დაუშვათ ჩვენი ქლიავი უფრო გემრიელია, უკეთესი გამოგვივა, დაუშვათ ესე ხო გეუბნებით, ეს დათვლილი, გაზომილი, აწონილი რაღაც ესეთი იზდია და ბიზნეს გეგმა არ იყო, ეს იყო უფრო რაღაცა ემოციური, რაღაც სპონტანური ნაბიჯი. ქლიავის ჭირი საბაზისოა. მერე ვაშლია. ვაშლი ჭირისთვის თურმე წითელი გამოიყენება და არა მწვანე. ყველაფერს თავისი რეჟიმი აქვს, თავის ტემპერატურა. ვაშს სხვა რეჟიმი სჭირდება. საზამთროს სითხის დიდი რაოდენობის გამო სულ სხვა. საზამთროს ჭირი ნოუ-ჰაუ აღმოჩნდა და ცოტა ხნის წინ ჭირით განთქმული ქვეყნებიდანაც შეეხმიანენ. საზამთროს ჭირი ძალიან ცოტა ანალოგი არის, თითქმის არ არის ანალოგი. ჩვენ გვირეკავენ შუა აზიის და გვირეკავენ ძალიან ბევრი რომ გვესწავლებინა ამის საზამთროს ჭირის წარმოება. თავიდან სპეციალისტების იმედი ჰქონდათ, აღმოჩნდა რომ არ ყავს და მიზეზით სათანადო ქონია. ინდუსტრიულად კომუნისტების დროს ეს არ იწარმოებოდა და ესეთი განმარტება მომწეს გამოსცილმა ხალხმა, რომ ამ ჭირში ასე ვთქვათ, ჩვენი საქმოსნები ფულს ვერ შეუვლობდნენ, ასე ვთქვათ, ხო, აი ვერ იპარავდნენ და გაცილებით ხელსაყრელი იყო წვენის წარმოება, ან მურაბის და კონსერვის წარმოება, სადაც ბევრი შესაძლებლობა იყო რაღაცნაირად აი ესეთი შავნელი გზებით, რითიც ასევე ცნობილი იყო ჩვენი რესპუბლიკა. ინტერნეტი ყველაზე კარგი მასწავლებელია, თუმცა ხშირად უწევთ პოლონეთში როგორც ყველაზე ცნობილი ვაშლის მწარმოებლთა ჩასვლა. შავი ქლიავის სპეციალისტები კი ბალკანეთში არიან, გარგარ სომხეთი და თურქეთი აწარმოებს. ნედლეულის მომწოდებლებით გადანაწილდა, საზამთრო იმერეთიდან მოაქვთ, ხურმა აჭარიდან, ქლიავი ქართლისა. გასართობად ნაყიდი მიწა ბიზნესად იქცა, მაგრამ როგორც ერთ ადგილას არ უყვარს ყოფნა, არც ერთი და იგივე საქმის კეთება უყვარს. თბილისში ღვინის მაღაზია, საჭაშნიკეთა ქსელის იტალიური მოდელი გადმოიღო მეგობრებთან ერთად და გახსნა 8000 მოსავალი. ცოტა ხნის წინ იმერეთში მივიწყებული იმერული ჯიშების მოყვანა და ღვინის წარმოება დაიწყო. ჯერ რამდენიმე ჰექტარზე გააშენა ვენახი, საბოლოოდ 20 ჰექტარს აითვისებს. კრახუნა არის ესეთი ჯიში, რომელიც ვფიქრობ, რომ ნაკლებად ცნობილი იყო კომუნისტების დროს თითქმის მარტო ამ კერძო ეზოებში ქონდათ ხოლმე მოსახლეებს და ოცხანური საფერე. ხო ეს ეხა იმერული არის, წარმოშობით ამბობენ, რომ გურიიდან არის, გურიაში აღარ გვხვდება ეს ჯიში, იმერეთში შემორჩენილი ალა. ერთ-ერთი საბავშვო ორცხობილას ეტიკეტის კითხვისას აღმოაჩინა, რომ საქართველოში ძირითადად ტრანსცხიმით დამზადებული პროდუქტი შემოდის. ისევ мотиваცია გაჩნდა და ასე დაიბადა ბაზარზე ჯამრთელი ქართული ორცხობილა ლიბე. ახალი ბაზარი ჩიკორის მთავარი საზრუნავია, საერთაშორისო ბაზარი და ამ ბაზრის შენარჩუნება. ქართული ჭირი დიდი კონკურენციის მიუხედავად უკვე შევიდა გერმანიაში, ჩეხეთში, უკრაინასა და ლიეტუვაში. თავი რასაც საქმე ითხოვს, ეს ხარისხია. კომპრომისი ხარისხთან მიმართებაში არ უნდა დაუშვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტანდარტების არსებობა, წესების არსებობა, ეს არის გზელვადიანი ბიზნესის წარმოების აუცილებელი პირობა, რაც შენ თუ რაღაც წესებს არ ნერგავ და არ იცავ
პირველ რიგში შენ თვითონვე ხო, მაშინ დიდხანს ვერ გაჩერდები ბიზნესში. მოხმარებელს სულ უნდა სიახლე, სიახლის კი სულ უნდა ახლდეს ხარისხი და ნდობა. ეს ქართული პროდუქტის ყველაზე დიდი პრობლემაა. ჩიკორიმ და მისმა სხვა ბიზნესმა ხარისხთან უპირობო ტანდემი შეკრეს. მისთვის ყველაზე მთავარია პროდუქციის წარმომავლობა, დამზადებულია საქართველოში, ასოცირდებოდეს ხარისხთან. ძალიან სესიამოვნოა მწვანე ბაღების ყურება, მაგრამ ფაქტია, რომ ზამთრის ტურისტული სეზონი გვახლოვდება და ვინც ბინის თუ სასტუმრო შერჩევაზე ფიქრობ, შესაძლოა პრობლემა კიდევ უფრო მარტივად და გრძელვადიანად გადაჭრათ. საქართველოს ბანკის და დეველოპერული კომპანია რედკოს ერთობლივ შეთავაზებაზე უნდა მოგიყვეთ და ეს ამბავი არა მხოლოდ მათთვის, ვისაც გუდაურში ბინის შეძენა სურს. ფაქტია, კურორტი წლებთან, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მასშტაბით სულ უფრო პოპულარული ხდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დღეს ნაყიდი ბინის ფასი საომავლოდ კიდევ უფრო გაიზრდება, რაც ინვესტიციის გაკეთების ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი და კომპონენტია. როგორ გავხდეთ დასრულებული გარემონტებული ბინის მფლობელი ახალ გუდაურში, თან ისე რომ ფასი გადავიხადოთ მხოლოდ თეთრი კარკასისა, ამაში გავერკვევით ახლა ჩვენ სტუმართან ერთად გაზი აფსანძე რედკოს მარკეტინგის დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი ეთერში. მოგესალმებით. მიხარია რომ ვართ ერთად. ფაქტი ერთია, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა, რომ ესეთი ბრენდების და დეველოპერების, საინვესტიციო კომპანიების ყოფნა რომ არა ესეთ ადგილებზე და ლოკაციაში ისინი ვერ აქცევდნენ ამას მხოლოდ რაღაცა ერთჯერადად ჩვენ საკუთრებას. ფაქტია, რომ რედკოს და სხვების ჩართულობით გუდაური საკმაოდ სერიოზულად საინტერესო ადგილი ხდება საინვესტიციოდ. საინვესტიციოს კიდე ყოველთვის სჭირდება დეველოპერებისგან, მფლობელებისგან და მენეჯმენტისგან გამაგრება საინტერესო შეთავაზებებით და ერთ-ერთი მათგანით, უბრალოდ მორიგი მათგანით მოვიდა დღეს რედკო უკვე ჩვენთან საქმიანი გილის სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა, მოწვევისთვის ძალიან მიყვარს თქვენთან სტუმრობა. დადებითი ავარატრიალებს ხოლმე. რაც შეეხება ჩვენს პროექტებს, კი, გვიახლოვდება სეზონი, ცხელდება გუდაურის სეზონი, მოგდის თეთრი ჩემ გარშემო დაიწყო უკვე მოკითხვა, სად შეიძლება ამ ზამთარს საჩვენეს გაკეთება და კიდევ უფრო პოპულარული ხდება, რა თქმა უნდა, დესტინეიშენი, უცხოური ბაზრებისთვის და ახალი ბაზრების მოზიდვით ვართ დაკავებული ასევე. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს პროექტს, ჩვენ პარტნიორ ბანკთან ერთად წამოვიწყეთ ეს პროექტი, საქართველოს ბანკთან ერთად და რას მოიცავს კერძოდ ეს შეთავაზება. ანუ მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს შეიძინოს აპარტამენტი, გარემონტებული აპარტამენტი თეთრი კარკასის ფასად. ეს აქცია იქნება ოქტომბრის ბოლომდე. ვაძლევთ მათ საშუალებას შეიძინონ საკმაოდ მომგებიან ფასადეს გარემონტებული აპარტამენტი. რაც საკმაოდ ისეთია მომგებიანია სეზონის დასწრების. რა საქართველოს ბანკთან პარტნიორობით, ანუ რა კრიტერიუმში უნდა იყოს საქართველოს ბანკი ჩართული, მე შეიძლება მოვიდე ვიყიდო, მაგრამ თუ თქვათ ცესხი მჭირდება, ამ შემთხვევაში არის ბანკი თანამოწმე. ამ შემთხვევაში თავისთავად. ცხადია, საქართველოს ბანკს აქვს ახალი პროდუქტი, საინვესტიციო სესხი, რომელიც უფრო გამარტივებულია და საკმაოდ კარგი პირობები აქვს. შესაბამისად, ჩვენ კვეთ ერთმანეთში უნდა დავინახეთ, თუ რა თქმა უნდა მომხმარებელს აქვს თანხა ის რომ არ ჭირდება პარტნიორად ბანკი თავისთავად შეუძლია პირდაპირ ჩვენთან მოვიდეს. მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ არის ეს ბენეფიტი, ანუ გარემონტებული ბინის ფასი, გარემონტებული ბინა თეთრი კარკასის ფასად, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვათ ერთიანად იხდის თავის ფულს მომხმარებელი. ეს არ ეხება მხოლოდ ასეთი ტიპის პროდუქტებს. არა, აბსოლუტურად ეს ვრცელდება ყველანაირ ტიპ მომხმარებელზე, რა ტიპის შემოსავალიც არ უნდა გქონდეს, იქნება ეს ბანკთან ერთად შემოსვლა ჩვენთან თუ პირდაპირ მოვა. ჩვენი გაყიდვების ოფისი არის გალერეაში, ასევე აბულაძეზე, მათ შეუძლიათ მოვიდნენ და სრულად მიიღონ ინფორმაცია. საკმაოდ ბევრი პროექტი სრულდება წელს და წელს ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ დეველოპერული სამშენებლო კომპანია ანაგი შემოვიდა ჩვენთან, რაც კიდევ უფრო გააკონტროლებს ხარისხს და კიდევ უფრო ანაგი აშენებს, ანუ რედკოს ყველა პროექტს. სრულად ყველა პროექტს, მათ შორის რედისონს
სისტემას, ნეოს, ყველა მიმდინარე პროექტს, რაც კი სრულდება ახლა დეკემბერში თუ გაზაფხულზე, აბსოლუტურად ყველაფერს გულებს ანაგი და საკმაოდ კარგი ტემპებით მიდივართ წინ. ჩვენი საუბრის ბოლოს ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის, რომ ჩავშალოთ თუ არ არის საჭირო დათავართ რამდენიმე კითხვაშიც გარემონტებული აპარტამენტი. ოკეი. ეს ღვისთვის და შენ ყველაზე კარგად გესმის, მოდი ავხსნათ მაყურებელს რა არის, რომ ეს ეგრეთ წოდებული გასაღები, ხო, აი ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირად გამختარა ხო, მერე პრობლემა და ამ შემთხვევაში ამ პრობლემას როგორ ხსნის შემდეგი 3 კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ მეოთხე კვირას თავზე ერთ თვეში აქედან ვეღარ იმუშავებს. ეს მუშაობს აქცია ოქტომბრის ბოლომდე. კი ბატონო. შესაბამისად, მაინტერესებს რომ ამ 3 კვირის განმავლობაში გარემონტებული საქართველოს ბანკთან ერთად რა ოპცია აქვს და რას ნიშნავს ეს გარემონტებული. ოკეი, ანუ ადამიანი რომელიც ახლა გადაწყვეტს შეიძინოს, ვინა არ აქვს მუშაობა, ეს იქნება აპარტამენტი, რომელიც სრულდება სიტყვაზე პროექტი, რომელიც ბარდება დეკემბერში თუ მომავალ წელს. ამას აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ფორმდება ხელშეკრულება და ეს რა თქმა უნდა სურვილისამებრ თუ რომელ პროექტს არის ჩვენი მომხმარებელი ვრცელდება ყველა პროექტზე. კი ბატონო. ანუ ის შეიძენს, შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს ოპციები უშუალოდ გაყიდვების ოფისთან ერთად, გაყიდვების მენეჯერთან ერთად გაივლენ თუ რა ტიპის რემონტი სჭირდებათ მათ. ეს ყველაფერი, ყველა დეტალი უკვე ადგილზე გადის მათთან ერთად და ბარდება მათ ისეთი აპარტამენტი. ძალიან მოსახერხებელი, იმიტომ რომ მათ დისკომფორტი აქვს. Destination-ი ცოტა სპეციფიურია, როგორც კი სეზონი დგება. ძალიან უჭირს. ეთქოში და ვამბობ, რომ მაგალითად მინდა სრული რემონტი თან. გითხოვთ ყველაფერს გიგო, აბსოლუტურად ჩამოვიდეთ. იქვე და შეიძლება ავეჯიან ყველაფრიანად თუ საჭიროა. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად შევიდე უბრალოდ, ჩამოვიდე და ავეჯის ოპციებსაც მოგცემთ კომპანიებს. აღარ გიწევს გუდაუშისი არა და აღარ გიწევს, იმიტომ რომ ხან გზა არის ჩაკეტილი, რაღაცა ამინდია ცუდი, რაღაცა კომპანიის გაყიდვების ოფისი და მისი აბსოლუტურად მოგიგვარებთ ყველაფერს. გარდა ამისა მოგიგვარებთ გაქირავების თემასაც. ჩვენ ძალიან სიამაყით გვინდა დავაანონსოთ, რომ წინა წლები ჩვენ კურირებდით უშუალოდ in-house ამ თემას, ანუ ჩვენ თვითონვე უზრუნველყოფდით გაქირავების თემებს, თუმცა ეხლა უკვე მიდის რამდენიმე საერთაშორისო კომპანიასთან მოლაპარაკება, რომელიც აი თავისთავზე კი ბატონო და ბევრად უფრო კარგად იქნება დალაგებული, იმიტომ რომ რეალურად მომხმარებლის გარდა იმისა, რომ ესეთ კურორტზე აპარტამენტის შეძენა ძალიან მნიშვნელოვანია თავისთვის უშუალოდ დაისვენოს და შეხედოს არაჩვეულებრივ თემებს, გარდა ამისა მას სჭირდება იმისთვის, რომ მიიღოს წლიური პასიური შემოსავალი. ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს ამ დატვირთულობით, რაც აქვს ახლა გუდაურს, სანამ განვითარდება და სანამ კიდევ გახდება 4 სეზონის კურორტი, 12 წლიან პასიურ შემოსავალს გაქირავებული აპარტამენტიდან, თუ რა თქმა უნდა ის სწორად წარმართავს ბინადრობელზეა საუბარი და სწორად გააქირავებს, იქნება ეს ჩვენი სახით, ანუ ჩვენ მოგვანდობს თუ თვითონვე აიღებს, მას ექნება 12%-იანი პასიური შემოსავალი, ასე რომ ინვესტიცია სწორია. 12% ძლიერია. ოკეი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სულ მალე ნახოთ ჩვენი საუბარი კაცი აბსანძესთან, რედკოს მარკეტინგის დირექტორთან, სადაც დეტალურად იქნება ჩაშლილი უკვე რედკოს ყველა შემოთავაზება, მათი გეგმები 2019 ძალიან მნიშვნელოვანი, მათი ურთიერთობა სამშენებლო კომპანიებთან, ბევრი აუთსორსი, რომელიც გადის მათი წლევანდელი და წინარე სერვისები და რაც მთავარია შეთავაზება, რომელიც საქართველოს ბანკთან ერთად მხოლოდ ამ თვის ბოლომდე იმოქმედებს, რაც გაძლევს საშუალებას, რომ გუდაურში შეიძინოთ აპარტამენტი სრულად გარემონტებული. კარგი, კაცებს გავაცილებთ და სულ მარგი ბრუნდებით რეკლამის შემდეგ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.
ბანკის ვიცე-პრეზიდენტის 3 ოქტომბრის ბრძანების მიხედვით საქართველოში კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია უქმდება. წლიურად მიკროსაფინანსო ორგანიზაციათა რაოდენობა უკვე 17-ით არის შემცირებული. გასული წლის ოქტომბრის მდგომარეობით ქვეყანაში იყო 67 მიკროსაფინანსო რეგისტრირებული. რეგულაციება საფინანსო ბაზარზე ძალიან საინტერესო პროცესს დაუდო სათავე. ერთის მხრივ ორგანიზაციები ბაზარზე გაჯანსაღებული პორტფელი დარჩნენ და მეორეს მხრივ მათთვისაც ახალი გამოწვევები გაჩნდა. და ცხადია мотивация ზრდისთვის. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC, რომელმაც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტისგან $1,750,000 არაუზრუნველყოფილი სესხი მოიზიდა. თანხას კომპანია კონკრეტული პროექტებისთვის გამოიყენებს და თავის მხრივ გაზრდის MBC-ის მხრიდან შესათავაზებელი მომსახურების საშუალებებსაც უფრო მეც და უფრო კონკრეტულად სტუმრები მოგვიყვებიან. თათია ჯაჯანაშვილი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ის საფინანსო დეპარტამენტის დირექტორი და ნინო დევდარიანი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ის ასევე რისკების მართვის დეპარტამენტის დირექტორი. დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. თან ასეთი კარგი ამბებით. მოდი ჯერ ამ კარგი ამბით დავიწყოთ. არა, ამ კონკრეტული ამბით არ არის ეს პატარა თანხა, რომლის მოზიდვაზეც თქვენ საუბრობთ. რა არგუმენტაციით მოახერხეთ ინვესტორების დარწმუნება, რომ ეს თანხა ყოფილიყო მოზიდულთან, არა უზრუნველყოფილ სესხზე არის საუბარი და რა მიმართებით გინდათ რომ გამოიყენოთ, იმიტომ რომ მას აქვს კონკრეტული დანიშნულება. ჯერ ამაზე მოგვიყევით. ინვესტორთან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა დაახლოებით 2 წლის განმავლობაში, რაც იყო საკმაოდ რთული პროცესი. თითქმის ყოველთვე ხდებოდა მათთან ანგარიშგებია. ისინი ინტენსიურად ამოწმებდნენ ჩვენს ზრდის მაჩვენებლებს, მიმართულებას, როგორ ვითარდებოდა ორგანიზაცია. განსაკუთრებით კი მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ შეგვენარჩუნებინა განვითარება და სტაბილური ზრდა გასულ 2 წელში, როდესაც უამრავი რეგულაცია შეიცვალა ბაზარზე, გართულდა ზოგადად ოპერირება საქართველოში და თქვენც ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი მიკროსაფინანსო უკვე დაიხურა. ამ პერიოდში იყო მათი მხრიდან ბევრი პაუზა ზოგადად საქართველოსადმი, ძალიან ბევრი კითხვა და ზოგადად თავს იკავებენ ისინი ინვესტიციებისაგან, იკავებდნენ შეგვიძლია ვთქვათ 2019 წლის დასაწყისში. თუმცა საბედნიეროდ ბაზარიც უფრო დასტაბილურდა მეორე კვარტლიდან. ჩვენც ვაჩვენეთ საკმაოდ კარგი ზრდის მაჩვენებლები. 2019 წელს ორგანიზაცია გაიზარდა დაახლოებით 15%-ით, რაც არის ძალიან დადებითი შედეგი მათთვის და თავისთავად ჩვენთვისაც. აქედან გამომდინარე მათ დაინახეს ის სტრატეგია, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ეს ეფუძნება მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებას. ახლა აქტიურად შევედით უკვე აგროსექტორის დაფინანსებაზე. ორგანიზაცია ანვითარებს თავის სერვის ცენტრების ქსელს საქართველოს რეგიონებში და ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ დავაფინანსოთ ის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ საკმარისი წვდომა ფინანსურ სერვისებზე. აქვთ შეიძლება ძალიან პატარა იდეა, ბიზნესი, რომელიც რომ განავითარონ და ჩვენი პროფილი არის რომ შევქმნათ ისეთი პროდუქტები, რომლებიც დაეხმარებათ ასეთ მცირე მეწარმეებს, ასე ვთქვათ. რატომ მეურნეობა და თქვენ ახსენეთ რომ საქართველოს რეგიონებში ფილიალების რაოდენობა ზრდის. დღეს სადა ხარ წარმოდგენილი, რამდენი ფილიალი ხარ წარმოდგენილები და რატომ აარჩიეთ სოფლის მეურნეობა? დღეს 6 ფილიალი გვაქვს თბილისში და 6 საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთი მიმართულება. ჩვენ მუშაობთ როგორც სხვა ტიპის ბიზნეს სესხებზე, ასევე აგროსესხებზე, როგორც გითხარით. ვფიქრობთ, რომ საქართველოში არის ეს ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულება. გამოჩნდა უკვე ისეთი პროდუქტები, რომელიც არის ახალი მეურნეობები და ძალიან წარმატებით მუშაობს საქართველოში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს განავითარებს როგორც ქვეყნის ეკონომიკას, ასევე იმ მცირე მეწარმეებს. რა ვადაში ვფიქრობთ, რომ ეს $1,750,000 იქნება ათვისებული ამ პროდუქტის ფარგლებში. და კონკრეტულად მიზნობრიობა თუ აქვს ამ ფინანსურ რესურს კონკრეტულად თუ ყველა მიმართულებით რომელზეც მუშაობთ? მიზნობრიობა არის ჩვენი სასესხო პორტფელის გაზრდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული ბიზნეს სესხების გაცემაზე და ბიზნეს პორტფელის ზრდაზე, რა თქმა უნდა, იქნება ამ მიმართულებით. თანხის ათვისება მთლიანად მოხდება 2019 წელში და ჩვენ უკვე დავიწყეთ აღნიშნული თანხის ათვისება, ახალი ფილიალი გავხსენით ახლა გორში და ეს მიმართულებაც, ასე ვთქვათ, რეგიონშიც დავაბანდებთ თანხას. მოლაპარაკებები მიმდინარეობს 4 სხვა
საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტთან საუბარი არის დაახლოებით 15 მილიონი ლარის ახალი სესხების მოზიდვაზე 2019 წლის ბოლოს და 2020 წელს. მთლიანად ეს თანხაც მიმართული იქნება სწორედ ჩვენი სასესხო პორტფელის ზრდაში. ეს არის საკმაოდ რთული ამოცანა, ისე ვიმეორებ იმ რეგულაციების ფონზე, რაც ძალიან საინტერესო მოსმენი არის სწორედ ამ რეგულაციების ფონზე და იმ შესაბამისად გამომდინარე, რომელიც მე გავაკეთე, რაც 2019 წელს ამოქმედა, მათ შორის მიკროსაფინანსოებსაც, ანუ ბანკებისთვისაც იყო ცალსახად მნიშვნელოვანი ეს წელი ბევრი მიმართულებით, თუმცა მიკროსაფინანსოებისათვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი და კიდევ უფრო მეტი გამოწვევის წინაშე დადგნენ მიკროსაფინანსოები, იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში ეს იყო გადარჩენის და საღების, თქვათ, ის ბეწვის ხიდი, რომელზეც ამ სექტორმა გაიარა. თქვენ შემთხვევაში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო თათიამ რაც აღნიშნა, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მიდიოდა მოლაპარაკება, ანუ მაშინ როცა ფაქტობრივად ანონსით დაიწყო, რომ ეს რეგულაციები ამოქმედებდა და შემდეგ უკვე გაირკვა რა მიმართულებით იქნებოდა მიკროსაფინანსოებისათვის რიგი შეზღუდვები თუ თქვათ შესაძლებლობები გამოვლენილი. დღეს თქვენ რა პერსპექტივას ხედავთ, სად ხართ და 2019 წელს როგორ აფასებთ, ნინო თქვენგან მინდა რომ უკვე MBC-ის პორტფელთან დაკავშირებით მოვისმინო, რა მიმართულებაზე აკეთებთ აქცენტს. ფაქტია, რომ გეგმები ძალიან მნიშვნელოვანია. მაგაზეც მოგახსენებთ ვეცდები რომ მოკლედ ჯერჯერობით მოდით შევაფასოთ ზოგადად ბაზარზე რა მდგომარეობაა და ასე ვთქვათ რეგულაციების შედეგად რა სტატისტიკა მივიღეთ. მივიღეთ ის რომ რეალურად 2017 წელს თუ ბაზარზე რეგისტრირებული, ოფიციალურად რეგისტრირებული ეროვნულ ბანკში რეგისტრირებული მიკროსაფინანსოების რაოდენობა იყო 80, დღეს ბაზარზე ყავს 54 მიკროსაფინანსო რეგისტრირებული. აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 15-20 მიკროსაფინანსო არის, რომელიც თავის შესახებ ინფორმაციას საჯარო წყაროებში არ აქვეყნებს, რაც ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკისგან ვალდებულება გვაქვს უკვე აღებული. და შესაბამისად გვაქვს იმის იაჭვი, რომ რეალურად ეს ორგანიზაციებიც არ ოპერირებენ და უბრალოდ ჯერჯერობით რეგისტრაცია არ აქვთ, ასე ვთქვათ, გაუქმებული. აი ამ ფონზე, როდესაც ვხედავთ, რომ 2 წელიწადში დაახლოებით 30%-იანი რაოდენობაში ზრდა გვაქვს, წელს გვაქვს წელი, როდესაც პრეცედენტოდ პირველად დაფიქსირდა მიკროსაფინანსო სექტორში პორტფელის კლება ზარალზე, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდ ზეთთან. მნიშვნელოვან ზარალზეა მიკროსაფინანსო მთლიანი სექტორი. აი ამ პირობებში, ასე ვთქვათ, თუნდაც იგივე ინვესტიციების თვალსაზრისით მოზიდვა და ეს არ არის, ასე ვთქვათ, მარტივი ამოცანა. გამომდინარე იქიდან, როგორც თათია არ არის აქ მნიშვნელოვანი, ზოგადად ინვესტორის ნდობაც, რა თქმა უნდა, თათიამაც აღნიშნა, რომ რეალურად ამ პროცესში ჩვენ ჩართულები ვართ ფაქტიურად 2 წელია და 2 წელი ვართ ძალიან მნიშვნელოვანი დაკვირვების ქვეშ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ხშირი მარეგულირებელი ჩარჩოს ცვლილებაც ინვესტორებს გარკვეულ, ასე ვთქვათ, სიფრთხილისკენ მოუწოდებს. და ისინი ასე ვთქვათ ფრთხილობენ იქიდან გამომდინარე რომ აი როგორ ადაპტირდება ორგანიზაცია კონკრეტულ ცვლილებებთან და როგორ მოახერხებს მეორე სფერო ეს არის ხოლმე ინვესტორებისათვის საშუალება რომ მათ თამაშის წესების სიზუსტის შემთხვევაში კიდევ უფრო გაზარდონ ინვესტიციები. პერსპექტივაში რომ შევხედოთ პროცესს, ახლა გარდამავალი პერიოდი, ახლა ინვესტორები უყურებენ თქვათ ბაზარი როგორ შეიცვლება, რომელი მიკროსაფინანსოები დარჩებიან, როგორ თამაშის წესებს როგორ მოერგებიან, ხო? პერსპექტივაში ცვლილებები რომელიც ახლა მიღებულია, რომელიც გამოიწევს ცოტა მიკროსაფინანსო ორგანიზაციის დარჩენას ბაზარზე გამსხვილებას, როგორც იყო ნავარაუდები თქვათ მიკროსაფინანსოების, ეს გაგიაფებთ თუ ანუ პროცესში მე საფინანსო ინსტიტუტებთან გაგიმარტივდებათ ურთიერთობა, ვინც ბაზარზე დარჩებით, ანუ უფრო ჯანსაღი იქნება სიტუაცია, როგორ გამოიყურება ეს ფაქტიურად ისტორიას ჩვენ ბაზარს ისედაც ახსოვს მსგავსი, ასე ვთქვათ, ტრანზიციის და ტრანსფორმაციის პროცესი. ზუსტად იგივე, ასე ვთქვათ, პროცესი გაიარა საბანკო სექტორმა თავის დროზე, ჩვენ გვახსოვს 90-იან წლებში 500 საბანკო ლიცენზია და დღეს მივედით 15 კომერციულ ბანკამდე და რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე სტაბილურ განვითარებულ და ასე ვთქვათ მყარ საბანკო სისტემამდე. აი ამ ასე ვთქვათ განვითარების პროცესშია ახლა ზუსტად მიკროსაფინანსო სექტორი, სადაც ასე ვთქვათ ბევრი წვრილი მოთამაშისგან და აქაც მინდა აღვნიშნო, რომ მიკროსაფინანსოები თავიანთი ასე ვთქვათ შინაარსით და პროფილით მნიშვნელოვნად განსხვავდებიან დღესდღეობით ერთმანეთისგან. ჩვენ ვხედავდით მიკროსაფინანსო ორგანიზაციად რეგისტრირებულ ონლაინ სესხებს, ვხედავდით და დღემდე ვხედავთ არიან ორგანიზაციები, რომლებიც წმინდად მხოლოდ სამომხმარებლო დაკრედიტებაზე არიან ორიენტირებული, ეგრეთ წოდებული ლომბარდის ტიპის, ასე ვთქვათ, მიკროსაფინანსოები, რაც დღევანდელ ოდენობაშიც საკმაოდ ლომის წილში ადგენს და არიან კლასიკური გაგებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც ორიენტირებულები არიან ბიზნეს და აგრო დაფინანსებაზე, მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. ეს არის ასე ვთქვათ მიკროსაფინანსოების
რეალური როლი, ასე ვთქვათ, ბაზარს. აქედან გამომდინარე, ზუსტად იგივე პროცესს გავდივართ ჩვენ რაც გაიარეს ბანკებში. პერსპექტივაში უნდა მივიღოთ უფრო პერსპექტივაში უნდა მივიღოთ ის, რომ კვალიფიკაცია გაიზრდება ბაზარზე, ინსენტივები და ასე ვთქვათ, კეთილ სინდისიერება გაიზრდება ბაზარზე და შესაბამისად ის რაც ახლა ყველაზე მთავარი პრობლემაა, რასაც მიკროსაფინანსოები ვაწყდებით, ეს არის საზოგადოების მხრიდან დობა. აი ამ მიმართულებით ვფიქრობთ, რომ აი ეს გადადგმული ნაბიჯები იგივე რეგულაციების თვალსაზრისით ნიშნულოვნად გააუმჯობესებს საზოგადოების მხრიდან დობას, რაც პირველი და უმთავრესი ფაქტორია საფინანსო სექტორში ნებისმიერი ორგანიზაციის ოპერირებს. ასე რომ თვლით რომ ეს ძალიან მართალია წელი არ დასრულებულა და ბევრჯერ აღვნიშნეთ რომ წელს საინტერესო წელი იყო, მაგრამ თუ შეგვიძლია რომ აი თუნდაც ნახევარი წელი შევაჯოთ პირველი ორი კვარტალის მონაცემები, ამ შემთხვევაში თქვენი მიკროსაფინანსოს მაგალითზე, იმიტომ რომ აღვნიშნეთ რომ ზოგადად ამ სექტორისათვის რთული პერიოდი იყო და რიგ შემთხვევებში ცალკეულმა თუ ჯამურად პორტფელმა იკლო, თქვენ შემთხვევაში რა მონაცემები გვაქვს ამ დროისათვის? ჩვენ სამი კვარტლის შედეგები შეგვიძლია რომ უკვე ვისაუბროთ. მართალია ბაზრის მონაცემები ჯერ არ გამოქვეყნებულა. 61 მილიონ ლარს გადააჭარბა უკვე MBC-ის მთლიანმა აქტივებმა და თითქმის 55 მილიონი ლარი გახდა სასესხო პორტფელი, რაც როგორც გითხარით არის დაახლოებით 15%-იანი ზრდა 2019 წლის სამ კვარტალში. კომპანია ინარჩუნებს დაბალ თუმცა მომგებიანობის მაჩვენებელს, ბაზარი ზოგადად როგორც აღნიშნეთ არის ზარალზე სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ სტაბილურად შევინარჩუნოთ ასეთ პირობებში მაინც მომგებიანობა. რაც შეეხება კომპანიის რისკების მაჩვენებელს, დინა დამეთანხმება რომ ასეთ турბულენტულ წელში მაინც შევეცადეთ და შევძალით რომ ისიც შეგვენარჩუნებინა ჩვენთვის და ზოგადად ბაზრისათვის საკმაოდ დაბალ მაჩვენებელზე. ამიტომ ეს არის ძირითადი მიმართულებები, რასაც ვუყურებთ, თუ რამდენად ჯანსაღი პორტფელი გვაქვს და რამდენად გაიზარდა ის წლის განმავლობაში. თქვენი სამიზნე მაჩვენებელი 2019 წლისათვის მომგებიანობის ნაწილში რა იქნება და როგორი არის საომავლო გეგმები? გარდა იმისა, რომ აპირებთ რომ უფრო მეტი ფილიალი გქონდეთ რეგიონებში, დაახლოებით ჩვენი გეგმა არის რომ მომავალ წელს გავხსნათ მინიმუმ 3 სერვის ცენტრი თბილისის გარეთ და განვავითაროთ სწორედ ეს ბიზნეს მიმართულებები, რაც შეიძლება აქტიურად. გეგმა წლის არის რომ პირველ რიგში მთლიანად დავაბანდოთ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტისაგან მიღებული ახალი ფულადი რესურსები, ხოლო დანარჩენ გეგმებში მთავარი წვლილი მიუძღვის კვლავ საერთაშორისო ინსტიტუტებს და მათგან მოზიდულ სახსრებს, რომლებსაც უკვე დავაბანდებთ მომავალ წელს. ანუ კიდევ ზრდა მუშაობის რა თქმა უნდა, დიახ, ინტენსიური მოლაპარაკებები გვაქვს განუწყვეტ რეჟიმში. ამ ეტაპზე ჩვენ გვაფინანსებს ქართული 4 კომერციული ბანკი, მათგან გვაქვს მოზიდული 30 მილიონ ლარზე მეტი და ისინი გვეხმარებოდნენ, ასე ვთქვათ, გასულ პერიოდში ზრდაში. მომავალი სტრატეგია არის უფრო მეტი ჩართულობა საერთაშორისო ინვესტიციების, რაც იქნება ზოგადად საქართველოსთვის ძალიან დადებითი მოვლენა და ამ ბაზრისათვის ამ ეტაპზე მხოლოდ 4 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია სარგებლობს საერთაშორისო ინსტიტუტებისგან მოზიდული სახსრებით და ვიმედოვნებთ, რომ სწორედ ამ რეგულაციების შედეგად იმდენად შეიცვლება ბაზრის პროფილი და სხვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიც ითამაშებენ საერთაშორისო ბაზრის წესებით და იმედი გვაქვს, რომ მეტი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია გახდება მიმზიდველი საერთაშორისო ინსტიტუტების გააჯერებას და ამისა განსაკუთრებით დღევანდელ პირობებში, როდესაც ვხედავთ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად შემცირებას პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით 59%-იანი კლება გვაქვს, ასე ვთქვათ, დღესდღეობით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა სექტორი აქტიურად იყოს ჩართული ინვესტიციების, საგარეო ინვესტიციების მოზიდვაში. და რეალურად ასე ვთქვათ, ინვესტორების დარწმუნებაში, რომ საქართველოს არის ის ბაზარი, სადაც ინვესტიცია არის მათთვისაც, ასე ვთქვათ, საქმიანი და ხელსაყრელი. აქედან გამომდინარე, პირველი ინვესტიცია, რა თქმა უნდა, ყველაზე რთული არის, პირველი გადასადგმელი ნაბიჯი ინვესტორის შემოყვანის თვალსაზრისით, მერე და მერე, ასე ვთქვათ, სხვის მაგალითზე უფრო მეტი ინვესტორის შემოყვანა იგეგმება. ეხლა თუ საუბრობთ, ასე ვთქვათ, ერთ ინვესტორზე დაახლოებით $2 მილიონამდე, ასე ვთქვათ, ინვესტიციაზე წლის ბოლომდე ვფიქრობთ, რომ კიდევ რამდენიმე ინვესტორი იქნება, რომლებიც დააპანდებს საქართველოს საფინანსო სექტორში ფულს, კერძოდ ჩვენს კომპანიაში. და
და ეს მოგცემს საშუალებას იმას, რომ რეალურად დღეს შექმნილ სიტუაციაში, სადაც აი ასეთი შიმშილი გვაქვს რეალურად საერთაშორისო ინვესტიციების, ეს გავამჯობესოთ და პლუს ამას დღევანდელი ასე ვთქვათ გაცვლითი კურსის კრიზისის პირობებში დაფინანსება ასე ვთქვათ არის მნიშვნელოვანი წყარო ლარის გამყარების. ერთიანი ჯაჭვია, რომელიც გარდ ინვესტიციების კომპონენტში შემოსავალი მეორეს მხრივ პროდუქტების ხელმისაწვდომობა, ანუ ფინანსებთან ხელმისაწვდომობა მცირე ბიზნესებისათვის, რომლებიც განვითარებას აპირებენ, დასაქმება და კიდევ ანუ ერთიანი ჯაჭვია, რომელიც ასეთი წარმატების შემთხვევაში კიდევ უფრო ამყარებს ეკონომიკური ზრდის შესაძლებლობას. წარმატებები და გისურვოთ ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით ჩვენთვის და მთელი ქვეყნის ეკონომიკისათვის სარგებლის მოტანის გათვალისწინებით და რა თქმა უნდა, ცალკე MBC-ის შემთხვევაში ყველა მიმართულებით წარმატებებს გისურვებთ. თათია ჯაჯანაშვილი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ის საფინანსო დეპარტამენტის დირექტორი და ნინო დევდარიანი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ის რისკების მართვის დეპარტამენტის დირექტორი ვსტუმრობდნენ საქმიანი დილის ეთერში. თქვენ მათთან საუბარს რამდენიმე წუთში ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე BM.GS სიახლეებს MBC-ზე არც მომავალში მოგაკლებთ. ეხლა წინ პატარა სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ობსერვატორიის წლების წინადელ მოთხოვნაზე დაგვიანებული პასუხის შემდეგ აბასთუმნის ცაზე ავიატრასების მიმართულება შესაძლოა შეიცვალოს, შედეგად საერთაშორისო კომპანიებს, რომლებიც აღნიშნული ავიატრასებით სარგებლობენ, ახალ მიმართულებაზე გადაწყობა მოუწევთ, თუმცა მანამდე მთელი რიგი ცვლილებების განხორციელება გახდება საჭირო, როგორც ქვეყნის, ისე საერთაშორისო კანონმდებლობაში. აზარტული თამაშების ბრუნვა 2018 წელს რეკორდული ტემპით 128%-ით გაიზარდა და 13 მილიარდ ლარს მიაღწია საქმის განმარტებით სხვა სექტორებისგან განსხვავებით. აზარტული თამაშების სფეროში ბრუნვა განსხვავებული წესით აღირიცხება. ანაკლის განვითარების კონსორციუმის დახურვა კონსორციუმის გენერალური დირექტორის თქმით არ იგეგმება. ლევან ახვლედიანი ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია შესაძლო დახურვასთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამება და კონსორციუმი მუშაობას ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. სოფლიო ბანკის ინფორმაციით საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლება კორუფციასთან თავისუფლებით ევროპაში მე-13 ადგილს იკავებს. დღეიდან თბილისელებს ახალი ავტობუსები მოემსახურება. საუბარია 60 ახალ 8 მეტრიან ისუზუს მარკის ავტობუსზე, რომელიც 53 მგზავრზეა გათვლილი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მარკეტინგული კამპანიის ფარგლებში ბალტიისპირეთის ქვეყნების წამყვანმა ჟურნალისტებმა და ბლოგერებმა საქართველოს შესახებ სტატიები მოამზადეს. 650,000 ლარიანი საგრანტო პროგრამის ერთ-ერთი გამარჯვებული ინფლუენს ჯორჯია გახდა, რომელმაც გლობალურ სტარტაპ ფონდის ებრაელ ინვესტორთან დავით ზერასთან საინვესტიციო ხელშეკრულება გააფორმა. სტარტაპი სილიკონ ველი თბილისი BTU-ს ბაზაზე შეიქმნა და სწორედ ამიტომ ლევან თაღიაშვილი ახალი რუბრიკით შემოგვიერთდება, რომელიც სტომართან ერთად განავრცობს თემას. ლევან დილომში. დილომშვიდობის კიდევ ერთხელ ვაგრძელებთ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან აქტიურ თანამშრომლობას და ძალიან მაგარი ამბით უნდა განვაგრძოთ საქმიანი დილა. 1,300,000 ლარის უნიკალური რაოდენობის ინვესტიცია, რაც ქართული სტარტაპისთვის ნამდვილად შესანიშნავი ამბავია. როგორ გეგმავს სტარტაპი ამ თანხის გამოყენებას და რას ნიშნავს ეს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის? BTU-ს რექტორი ნინო ენუქიძე და ინფლუენს ჯორჯიას დამფუძნებელი გიორგი თუშიშვილი გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის. მადლობა რომ გვეწვიეთ. ნინო, შენთან გადმოვალ პირველ რიგში კითხვით, რას ნიშნავს ეს BTU-სთვის და არ მხოლოდ BTU-სთვის, ზოგადად ქვეყნისთვის, როდესაც ამხელა ინვესტიციას იზიდავს სტარტაპი? გლობალური სტარტაპ ფონდი მაისში დაფუძნდა სულ რამოდენიმე თვის წინ სილიკონ ველი თბილისის ბაზაზე და მისი იდეა იყო, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირების პროცესში მნიშვნელოვანი როლი შეესრულებინა ქვეყანაში და გაეხსნა წვდომა ფინანსებთან იმ წარმატებული სტარტაპებისთვის, რომელიც უკვე ფუნქციონირებს, ან რომელიც ახლა იქმნება და რომელსაც სჭირდება სტრატეგიული პარტნიორობა არა მხოლოდ ინვესტიციის თვალსაზრისით, არამედ ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით. სტარტაპ ფონდის ფარგლებში განაცხადი დაახლოებით 100-მა სტარტაპმა, უკვე არსებულმა და შექმნილმა სტარტაპმა გააკეთა, შერჩეულ იქნა მათ შორის 11 საუკეთესო. აღსანიშნავია ის, რომ გლობალური სტარტაპ ფონდი შეიქმნა ისრაელის სილიკონ ვადისთან პარტნიორობით და სწორედ ისრაელის მხარე ენჯელ ინვესტორები იყვნენ წარმოდგენილი საქართველოში იმ სესიაზე, რომელიც შერჩეული 11 სტარტაპის მიერ გაიმართა ინვესტორებისთვის.
ამ 11 სტარტაპიდან გაიმარჯვა Influence Georgia-მ, რომელსაც ვულოცა უკვე პირდაპირ ეთერში და მართლა უპრეცედენტო შემთხვევა არის ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისთვის, არა, ქვეყნისთვის, რომ ასეთი მასშტაბის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია იქნა მოზიდული საქართველოში და ეს მოახერხა სტარტაპმა. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ქვეყნისთვის. გიორგი, რა ეტაპები გაიარა თქვენმა სტარტაპმა სანამ 1.300.000 მოზიდავთ? კი ბატონო, ჩვენ 2017 წელს დავიწყეთ მუშაობა. თავიდან უბრალოდ იდეა გქონდა, რომ გვინდოდა ინფლუენსერ მარკეტინგის გაკეთება. ვინც არ იცის რა არის ინფლუენსერ მარკეტინგი, ორი სიტყვით ვიტყვი. ჩვენ ვიყენებთ სოციალურ მედიაში აქტიურ ადამიანებს იმისთვის, რომ გავარეკლამოთ სხვადასხვა პროდუქტები და ბრენდები. ჩვენთვის სამნიშნავია მონაცემები, ანუ ჩვენ ადამიანებს ვარჩევთ იმ მონაცემების მიხედვით, როგორც არის მიმდევრების რაოდენობა, ასაკის სეგმენტი და ასე შემდეგ. და ეს არის ერთი ნაწილი და მეორე არის კრეატიული ნაწილი, ანუ კრეატიულ კამპანიებს უგეგმავთ მე კომპანიებს. და როგორ განვითარდით საწყისი ეტაპიდან? ჯერ ქონდა უბრალოდ იდეა. წავიკითხეთ ბევრი რაღაცა ინფლუენსერ მარკეტინგზე, როგორ მუშაობს საერთაშორისო მაგალითები. მე შევქმნით რაღაც სია ადამიანების, რომელთანაც გვინდოდა ურთიერთობა და მიგვაჩნია, რომ იყვნენ ინფლუენსერები და უკავშირდით და გავარწიენეთ ერთ დიდ კომპანიაში, ეგრევე ვთქვათ. და მე უკვე პირდაპირ გავედით ბრენდებთან, სხვადასხვა კომპანიებთან და შევთავაზეთ ჩვენი სერვისი. ეს იყო პირველი ეტაპი. თუმცა ჩვენ სულ ვიცოდით, რომ გვინდოდა პლატფორმა გაგვეკეთებინა და რომელზეც უკვე ჩვენი მუშაობის ავტომატიზაციას მოვახდენდით. და ეს პლატფორმა არის ზუსტად პლატფორმა Equalize, რომელიც რეალურად დღეს დაფინანსდა. მეორე ეტაპი იყო, რომ ჯიტას 100.000 ლარიანი გრანტი რომ არის, იმის გამარჯვებულებიც ვართ. ეს ფული გამოვიყენეთ, რომ შეგვექმნა ჩვენი პლატფორმის პირველი ვერსია, რომელიც უკვე მუშაობს და რეალურად ამ ჩვენი გაკეთებული პლატფორმით დავარწმუნეთ ინვესტორები, რომ რითი დაინტერესდნენ ყველაზე მეტად? რა იყო ის მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი, რამაც განაპირობა ამხელა ინვესტიციის მოზიდვა? პირველ რიგში მინდა რომ აღვნიშნო, რომ ჩვენ ხშირად ვიღებთ ეგრეთ წოდებულ ფიჩინგში მონაწილეობას და ხშირ შემთხვევაში იქ არზის ხოლმე რეალური ინვესტორი და ბტუს შემთხვევაში უკვე ეს იყო განსხვავებული ფიჩინგი, იმიტომ რომ მანდ რეალური ინვესტორები იყვნენ, რომლებიც მართლა დაინტერესებულები იყვნენ, რომ საქართველოში ფული ჩაიდოთ. მეორე რაც ჩვენ გავაკეთეთ იყო, რომ კარგად მოვემზადეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი pitch deck-ი, ანუ ინვესტორებისთვის პრეზენტაცია იყო საკმაოდ მაღალი დონის, ჩემი აზრით, ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ ამ ყველაფერში და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის გამართლებაც. ანუ თვითონ ინვესტორი რამდენად დაინტერესებული არის იმ სფეროთი, რომელშიც ჩვენ მოღვაწეობთ. კიდე ნინოსთან გადავალ. რა ეტაპზე უნდა იყოს სტარტაპი, რომ მიიღოს ამხელა დაფინანსება? რა არის ის მთავარი ფაქტორები ან მახასიათებლები, რაც საჭიროა ამხელა ინვესტიციისთვის, იმიტომ რომ სხვა სტარტაპერების გვიყურებენ ახლა დარწმუნებული ვარ და მათაც აინტერესებთ, საითკენ უნდა წავიდნენ და მიმართულება საითკენ აიღონ. პირველი რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ გლობალური სტარტაპ ფონდი ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მალე აპირებს დაანონსოს მეორე სესია, როდესაც მიიღებს იმ სტარტაპებისგან განაცხადებს, ვისაც განიხილავს პოტენციურად დასაფინანსებლად. ახლა რაც შეეხება იმ ეტაპს, რა ეტაპზე უნდა იყოს სტარტაპი, ეს იყო პირველი შეკითხვა, რომელიც ჩვენ დავსვით ენჯელ ინვესტორებისთვის გავაჟღერეთ და მივიღეთ ასეთი პასუხი, რომ თუნდაც იდეა, რომელიც არ არის განხორციელებული და რომელიც უბრალოდ ფურცელზე არსებობს, როგორც ბიზნეს გეგმა, როგორც სტრატეგიული განვითარების დოკუმენტი, მაგრამ რომლის უკან დგას პროფესიონალი, გამოცდილი და მოტივირებული გუნდი, რომელსაც აქვს მზაობა იმისი, რომ დაუღალავად 24 საათი იმუშაოს თავის იდეის განხორციელებაზე, ასეთ გუნდთან თუ მათი შეხვედრა ინვესტორებთან შედგა ჩვენი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, შესაძლებელი არის დაფინანსება მოიპოვონ და სხვათა შორის ამ შერჩეულ 11 სტარტაპს შორის იყო ისეთი იდეებიც, რომელიც მხოლოდ იდეა იყო და რომელიც არ ყოფილა განხორციელებული და ამის მიუხედავად ისინი შორტლისტში იყვნენ მოხვედრილი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ბენეფიტი იქნებოდა სტარტაპისთვის, რომ მას უკვე ბაზარზე კონდეს გამოცდილება მიღებული და სურდეს განვითარება და ამაში ინვესტიცია.
მაგრამ არ გამოვრიცხავთ, რომ ეს შესაძლებელი იყოს მხოლოდ იდეა, რომლის უკანაც დგას ძლიერი გუნდი. როგორ აპირებთ გიორგი ამ თანხის განხარჯვას და ძირითადად რაზე წავა მოზიდული რესურსი? ძირითადად დაახლოებით 60-70% ჩვენი თანხის იხარჯება პლატფორმის შექმნაში. რეალურად ჩვენ გვინდა რომ საერთაშორისო პლატფორმა გავაკეთოთ და არა მარტო საქართველოს ბაზარზე ვიყოთ. ამისთვის ბევრი მუშაობა საჭირო, ყავს ჩართული სხვა კომპანიების წარმომადგენლები, რომელიც რეალურად ამ პლატფორმით უნდა იმუშაონ, როგორც ქართველი, ისე უცხოელები და მეორე დიდი ნაწილი, რაზეც დაიხარჯება ფული, არის უკვე მარკეტინგის და გაყიდვების ხარჯები, რაც გვექნება უკვე საერთაშორისო ბაზარზე. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც უნდა ველოდოთ მსგავსი მასშტაბის ინვესტიციას და თუ შეგვიძლია რომ ორიოდე სიტყვით ან სფეროზე ან რაიმე მინიშნებასავით ან რაღაცა რო გითხრათ, როდის იგეგმება ან როდის იქნება მეორე ეტაპი, რომ მსგავსი სიახლით კიდე წავდგეთ ჩვენი მაყურებლის წინაშე. გულწრფელად გეტყვით, რომ ამაზე დღესაც მიმდინარეობს მოლაპარაკება. ვცდილობთ, რომ მეორე სესია გაიმართოს წლის ბოლომდე, თუმცა დაზუსტებით ჯერ ვერ გეტყვით, მაგრამ აუცილებლად გავაჟღერებთ, როდესაც გვექნება ინფორმაცია. უახლოეს მომავალში გამოცხადდება მეორე სესია, სადაც კიდევ უფრო დიდი რაოდენობით ენჯელ ინვესტორები ჩამოვლენ ისრაელის სილიკონვადიდან საქართველოში. ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში გაიმართება ეს სესია, ისე როგორც პირველი სესია გაიმართა. ის სფეროები, რომელიც საინტერესო არის, ეს არის ის ტექნოლოგიური ტრენდები მსოფლიოში, რომელიც ძალიან სწრაფად მზარდი არის. დაწყებული, თქვათ, ვირტუალური და გაფართოებული რეალობიდან, დამთავრებული ფინტექით და სხვა მრავალი ინდუსტრიით, რომელსაც კონკრეტულად ავღწერთ იმ განაცხადში, რომელსაც გავაკეთებთ, როდესაც მეორე ეტაპი ეს ზუსტი თარიღი გვეცადება. როგორია სამომავლო გეგმები? რას აპირებთ დაახლოებით 5 წელიწადში დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე გაჩერებას არ აპირებთ? არა, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ უკვე რაღაცას მივახციეთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი მიღწევა იქნება, რომ საერთაშორისო ბაზარზე ვიქნებით და გვეყოლება იმედია ბევრი კლიენტი და ინფლუენსერი გაერთიანებული. ჩვენი აზრით 2 წელიწადში ჩვენ შემდეგი რაუნდი უნდა ჩავატაროთ დაფინანსების კუთხით და უფრო მაღალ valuation-ზე უნდა პოტენციალში ინვესტორების სიტყვისთვის ავიღოთ დამატებით თანხები. 7-დან 10 წლამდე უკვე ფიქრობთ, რომ ჩვენი კომპანია მზად იქნება exit-ისთვის და შევძლებთ მივყიდოთ საერთაშორისო დიდ მარკეტინგ კომპანიას. მინდა რომ შენგან მოისმინონ ჩვენმა სტარტაპერებმა, ვინც ახლა გვიყურებს, რჩევები, რას უნდა მიაქციონ ყველაზე დიდი ყურადღება, რისთვის უნდა იყვნენ მზად, სანამ ამხელა დაფინანსებას აიღებენ და ასეთ ეტაპზე გადავლენ. ყველაფრისთვის. ძალიან მარტივად რო გითხრათ, მაგრამ პირველ რიგში მე რასაც ყველას ურჩევ არის ის, რომ პროდუქტი უნდა გაიტანოს ბაზარზე. ანუ რეალურად და გამოსცადოს რეალურად უნდა გამოსცადოს. არ უნდა დაეულო იმას, რომ მიიღო რაღაც სრულყოფილი პროდუქტი, მაგას ვერასოდეს ვერ მიიღებ. შეცდომებს დავუშვებ, ბევრი klienti უკმაყოფილოს დარჩება, მაგრამ ეს არის ამის ნაწილი. არავის არ აქვს მოვდინო სტარტაპის შექმნის რაღაც გრანდიოზულ პროდუქტს პირველ დღეიდან. თავარია რომ დაანახო მომხმარებელს, რომ რამდენად უღის შენი პროდუქტის გამოყენება. ამას თუ შეძლებ და დაარწმუნებ 1000, 2000, 10000 ადამიანს, მე უკვე მზად ხარ, რომ შემდეგი ნაბიჯი გადადგა. მეორე რასაც ურჩევდი არის, რომ არაფერი არ უნდა გეწყინოს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოგიწევს უარის მოსმენა და მიღება. და ეგ საკმაოდ რთული არის და ჩვენს გარკვეულწილად გვიჭირდა ხოლმე. მე კიდე არის ბევრი პერიოდი, როცა უკვე ფიქრობ, როცა ბიზნესი ისე არ მიდის, როგორც გინდა რომ წავიდეს და უკვე რაღაც ფიქრებში გადადიხარ, რომ სამსახური ხო არ დავიწყო რაღაცა, არ უნდა დანებდე. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა არის ეგ, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე ჩერდებიან ხოლმე ადამიანები. და რაც თავი კიდე ერთი თავი რაც არის ალბათ, არის ის, რომ უნდა იცოდე ვის უნდა მოусმინონ და ვისი რჩევა უნდა გაითვალისწინო. ხშირ შემთხვევაში არის, რომ არ გამოვა, მაგას გეუნებიან. და ეგ რჩევები, რა თქმა უნდა, არ უნდა გაითვალისწინო, უნდა იცოდე ვინ არის კომპეტენტური, ვინ არ არის და იმათი რჩევები უნდა გაითვალისწინო. ძალიან მაგარი რჩევები იყო. მადლობა ყველაფრისთვის. ეს იყო გიორგი თუშული, Influence Georgia-ს დამფუძნებელი, რომელმაც შეძლო 1.300.000 ლარი მოიპოვა ინვესტიცია და ასევე მასპინძლობდით BTU-ს რექტორს ნინო ენოქიძეს ჩვენთან. მადლობა ლევან, საინტერესო სტუმრებისათვის, ჩვეულებრივ საინტერესო ამბებისათვის. გელოდებით შემდეგ ხუთშაბათსაც საინტერესო სტარტაპებით. მასპინძლობდით ნინო ენოქიძეს და გიორგი თუშიშვილს. წარმატებები მინდა უსურვოთ, თვითონ სასტე არჩეულებრივი წამოწყობები საქმიანი დილის ეთერიდან უფრო ცვლად გაგიზიარეთ და მომავალშიც მივადევნებთ თვალს, რა თქმა უნდა, მათ სიახლეებს. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
TBC კაპიტალის მკვლევარები ვარაუდობენ, რომ 2025 წლისათვის საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა ქვეყანაში 12 მილიონს, ტურისტების რაოდენობა კი 8 მილიონს მიაღწევს. ტურისტების ზრდის ფონზე საინვესტიციო ბანკის მკვლევარები აქცენტს დასარჩენი ადგილების რაოდენობაზე აკეთებენ და ამბობენ პროგნოზში, რომ 2025 წლისათვის განთავსების საშუალებების გაორმაგებაა მოსალოდნელი. ამ კვლევის დეტალები თათია ჩაფიჩაძე გვერდება სტუდიაში და მას პინძლობ ვალერი ჩეხერია, საჭიროა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა ილარო ფაქტორისა და ასეთი სტუმრის მოყოლისათვის. ძალიან დიდი მადლობა და სანამ სტუმართან გადავალთ დეტალებზე შესაუბროთ, მოდი ჩავშალოთ კვლევის შედეგები, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო, რომლის პრეზენტაციაც საქართველოში ერთსულ ვიზიტორსა განთავსების რაოდენობა მზარდია, თუმცა ეს მაჩვენებელი ჯერ კიდევ ერთ-ერთი ყველაზე დაბალია ევროპაში. TBC კაპიტალის კვლევის მიხედვით, იმისთვის რომ მოსალოდნელი მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ, აუცილებელია დღეს არსებული საწოლების რიცხვი, რომელიც 99000-ია, მომდევნო 5 წლის პერიოდში გაორმაგდეს. კვლევაში წერია, რომ 2022 წლამდე დაგეგმილი განხილვის ეტაპზე მყოფია 33000 საწოლი, ხოლო 2022-დან 2025 წლამდე მათი რაოდენობა კიდევ 57000-ით უნდა გაიზარდოს. ამჟამად საქართველოში, როგორც გითხარით, 99000-ზე მეტი საწოლია, საიდანაც ყველაზე მეტი 26000 საწოლზე გათვლილი განთავსების ობიექტი აჭარაში მდებარეობს. უნდა ითქვას ისიც, რომ ეს რიცხვი კიდევ 26%-ით გაიზრდება მომავალში, რადგანაც რეგიონში დამატებით 6800 საწოლზე გათვლილი განთავსების ობიექტების მშენებლობა უკვე დაგეგმილია. საწოლების რაოდენობის მიხედვით მეორე ადგილზეა თბილისი, სადაც დღეს 22300 საწოლზე გათვლილი განთავსების ობიექტი გვაქვს, რომლის რაოდენობა მომდევნო წლებში 63%-ით გაიზრდება დედაქალაქში დამატებით 14100 საწოლზე გათვლილი სასტუმროს მშენებლობა უკვე დაგეგმილია. სამცხე-ჯავახეთში 10200 საწოლია, მიმდინარე პროექტების მიხედვით კი კიდევ უნდა დაემატოს 3300, კახეთში 4300 საწოლი გვაქვს და რაოდენობა უნდა გაიზარდოს 2500-ით. კვლევის ავტორები მიუთითებენ, რომ გაიზრდება სასტუმროების დატვირთულობის მაჩვენებელი, რაც წელიწადში საშუალოდ 11% იქნება. მათი ერთ-ერთი ძირითადი ფიქრების მიხედვით კი ჰიპოთეტური სასტუმროების უკუგების შედარებისას დედაქალაქშიც და რეგიონებშიც სამვარსკვლავიანი სასტუმროები ლიდერობენ. როგორც გითხარით, ამ თემაზე და სასტუმროების პოტენციალზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ვალერი ჩეხერია, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და თქვენი დროისთვის. მოდით კიდევ ერთხელ შევაჯამოთ კვლევის შედეგები. რამდენად გვაქვს ეს პოტენციალი, რომ რეალურად 5 წელზე ცოტა მეტი პერიოდია დარჩენილი 2005 წლამდე გაორმაგდეს რაოდენობა და მოთხოვნა რამდენად ასეთი ეტაპით არის მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ მაყურებელს. კი, გვაქვს ნამდვილად პოტენციალი, საქართველოს ძალიან მოდაშია, ასე ვიტყოდი დღეს მსოფლიოში, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი ინტერესი, რომ ჩამოვიდეს კიდევ უფრო მეტი ტურისტი. მიუხედავად იმისა, რომ პრობლემებიც იყო დაუშვათ რუსეთის ფრენების გაუქმების შემდეგ, მიუხედავად ამისა, მაინც ბევრად მეტი ტურისტი მივიღეთ, ვიდრე მოლოდინი იყო და ესეც რო არ გაუქმებული იყო, წარმომიდგენია, რამხელა ბუმი იქნებოდა ნამდვილად ქვეყანაში დღეს და ამ თვეების განმავლობაში. არის პოტენციალი გაორმაგების, არის პოტენციალი იმის, რომ კიდევ უფრო მეტად ვიმუშაოთ სხვადასხვა ბაზრებზე, თუმცა მგონია, რომ ეს მხოლოდ სასტუმროების ნაკლებობას არ უკავშირდება, აქ არის კიდევ გარკვეული სხვადასხვა თემები, როგორიც არის ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის ნაწილი, რომელიც დაუშვათ ახალი დამატებითი ტურისტი უნდა გაატაროს. არა არის დასარეგულირებელი ეს ნაწილი, იქიდან გამომდინარე, რომ და ამაში ხედავთ პრობლემებს, იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე მოწესრიგებული მაინც სასტუმროების სფერო არის, მგონია ტურიზმის სფეროში, მაინც აკლია მოწესრიგება სხვადასხვა ტურიზმის დამაკავშირებელ და განსაზღვრელ საშუალებებს. კიდევ ერთხელ როგორც აღნიშნე, ინფრასტრუქტურა, ტრანსპორტი, რესტორნები და ასე შემდეგ. რამდენიმე დღის წინ ქონდა ტურიზმის სექტორ შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან და ვიცით, რომ რაღაც კონკრეტული საკითხები იყო განხილული. რა იყო ის დაპირება, რაც მთავრობის მხრიდან მიიღეთ, ასე ვთქვათ და რა მიმართულებით აპირებთ, რომ ერთობლივად იმუშაოთ იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი მივიღოთ, უფრო კმაყოფილები წავიდნენ, უფრო მეტად მოდაში გახდეს საქართველოს ევროპის ბაზარზე. იცით, პირველ რიგში ფრენები. რა მოდი ასე ვთქვათ, რომ პირველი ეს არის განსაზღვრელი ახალი ტურიზმის მომყვანის ქვეყანაში არის ფრენები და პირდაპირ რეისები სხვადასხვა ქვეყნის მიმართულებით, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა, როდესაც რაინერი შემოვა, კიდევ უფრო მეტად გაზრდის ამ პოტენციალს. რაინერი ვიცი, რომ იწყებს ფრენას ნოემბრის თვიდან და იქნება იტალიის მიმართულება, მომოეცილან აპირებენ, რომ რამოდენიმე მიმართულება დაამატონ, თუმცა ქუთაისი
ქუთაისში ასევე ვიზი არის აფართოებს თავისი ფრენებს და დაახლოებით 4 თვალსწრაფი ახალ მიმართულებას ამატებს, რაც დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მეტ ტურიზმს მოიყვანს, იმიტომ რომ ბიუჯეტური ზუსტად ფრენები არის იმის განსაზღვრელი, რომ ძალიან დიდი მასიური ტურიზმის ჩამოსვლა დაიწყოს და ევროპული ტურისტის, რომელიც რეალურად როდესაც მოდის საქართველოში, არ უნდა რომ ძალიან ძვირი გადაიხადოს ბილეთში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ არის კარგი მხარჯელუნარიანი ტურისტი. ეს იყო თემები, არის აუცილებელი იყო და ამაზე დავსვით საკითხები და მივიღეთ ეს პირობა, რომ უწყებათა შორისი რაღაცა ესეთი უფრო ფუნქციური სამსახური იქნება და ტურიზმის ადმინისტრაცია კიდევ უფრო აქტიური იქნება, რომ ყველა უწყება დააკავშიროს ის უწყებები, რომელიც ბიუროკრატიაზე გააკეთა აქცენტი და თქვა, რომ პირობა დადო, ასე ვთქვათ, რომ ნებისმიერი პრობლემა რაც იქნება, მაქსიმალურად სწრაფად გადაიჭრება. რამდენად არსებობს დღესდღეობით იმისთვის, რომ უფრო სწრაფად მოხდეს განვითარება, უფრო მეტი ადგილებით შევქმნათ სამუშაოც მათ შორის და დასარჩენი ადგილებიც და მომისახუროთ. დღეს რა არის პრობლემა, დღესდღეობით არის პრობლემა, იმიტომ რომ რამოდენიმე უწყება არის, რომელიც შეიძლება იყოს ტურიზმის ერთ-ერთ მიმართულებაში ჩართული, როგორც არის თუნდაც სასტუმრო საშენებაში გჭირდება რამოდენიმე მიმართულება. იქ ნებართვები არის, იქ ურბანული გეგმა არის, გასაკეთებელი რომ არ განადგურდეს და უშუალოდ არ დაზიანდეს ისე ქალაქები, როგორც მაგალითად ინფრასტრუქტურულად დაზიანდა უკვე ბაკურიანი, მაგალითად, იმიტომ რომ ქაოტური იყო მშენებლობა, ასევე რაღაცა ნაწილში მე მიმაჩნია რომ დაზიანდა გუდაური, ყაზბეგში დღეს რამოდენიმე ისეთი შენობა, რომელიც რეალურად ფუჭდება მთელი ურბანული ინფრასტრუქტურა, ის ზუსტად რაც იზიდავს ტურიზმს. იმიტომ რომ ის ქაოტური მშენებლობები და რაღაცა გაურკვეველი შენობები, რომელიც იქ იდგმება და მაგალითად ჩვენი სასტუმროს გვერდზე არის ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც ძალიან აქტიურად ვიბრძოლეთ, ანუ რეალურად აი ესეთი რაღაცები რო არ მოხდეს, რომ იქნება უწყებები უფრო აქტიურად ჩართული და დაუშვათ ერთად გავივლით, ერთი დავალებით და ერთი ხედვით იქნება დანახული. ეს ხრივ არ დაირღვევა ურბანული განვითარება და მეორეს ხრივ დროში არ გაიწელება. დროში არ გაიწელება, იმიტომ რომ უფრო დავინახავს ტურიზმის კუთხით თუ რამდენად მნიშვნელოვანია რომ ეს არ გაფუჭდეს. ურბანული გარემო არ გაფუჭდეს, ტრანსპორტმა სწორად იმუშაოს და უშუალოდ არ მოხდეს ის, რომ რაღაცა სხვადასხვა სამინისტროებმა რაღაცა თავისივე ინტერესიდან გამომდინარე შეიძლება ან გზა არის გასაყვანი ან რაღაც არის, რომ არ დააზიანოს ტურიზმის პოტენციალი. აი ეს იყო ზუსტად ის პირობა, რომელიც მივიღეთ და ძალიან მნიშვნელოვანი პირობა იყო ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ერთად ვუყურებთ, აი მაგალითად ახალი გზა გაყავთ, უნდა შეხედონ რა პოტენციალია და ყველა ერთად ჩართონ უწყებები, რომელიც ამას უკავშირდება. აჭარა ჯგუფსაც საინტერესო გეგმები აქვს ძალიან, როდესაც სასტუმროების გახსნებაზე და ადგილების რაოდენობაზე ვსაუბრობთ. ბევრი მიმდინარე და დაგეგმილი პროექტი გაქვს, მათ შორის აბასთუმანი და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, უახლოეს პერიოდში თქვენი წილი რამდენი იქნება ამ საერთო საწოლების რაოდენობის შექმნაში, ასე ვთქვათ, უახლოესი გეგმები როგორი გაქვთ და მადლობა. აი თქვენ ახსენეთ კვლევაში, რომ რაღაცა მოთხოვნა გაიზრდება და მრეთახვევი გაიზრდება რაღაცა სავარსკვლავიანი სასტუმროების მიმართულებით, თუმცა ჩვენ მაგალითად ჩვენი ჯგუფი უფრო მაინც რაღაცა გარკვეულ ქართულ ბრენდს ქმნით და ამასაც მოთხოვნა ძალიან აქტიურად იზრდება იმ ადგილობრივ ბრენდზე, რომელიც ახალია და აძლევს შესაძლებლობას მოგზაურს და ჩამოვიდეს და ქართული მიიღოს ყველაფერი ქართული ჩვენი სასტუმროს გავლით. ვანვითარებთ ბაკურიანს, რომელიც ძალიან ახლო მომავალში მიტარბი, კოხტა მიტარბი, რომელიც ძალიან ახლო მომავალში იქნება გახსნილი დაახლოებით ნოემბრის ბოლოსთვის ვაპირებთ, რომ ეს სასტუმრო დავასრულოთ. მომავალი წლისთვის გვაქვს დაგეგმილი ორი ახალი მიმართულება, ეს არის ბათუმი და აბასთუმანის დასრულება. აბასთუმანში სულ ხალხს შევედით და იქნება რუმსის ბრენდით ეს ყველაფერი წარმოდგენილი, იქნება ძალიან ქართული, იქნება ადგილობრივი მენეჯმენტით დაკომპლექტებული და ძალიან განსხვავებული პროდუქტი, რომელიც მგონია რომ ყოველთვის ჩვენ მომხმარებელს ესეთ განსხვავებულ პროდუქტს სამართლოვან სეგმენტში შესვლას არ გეგმოს თქვენი აი როგორ ფიქრობთ? იცი რა არის კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ ვეთანხმები, რომ სამართლოვანი სეგმენტი ძალიან აქტიურად განვითარდება, დღესდღეობით ის ნიშა, რომელიც ჩვენ გვიკავია და ის მომხმარებელი მგონია რომ ჩვენ ყავს ეს მომხმარებლები, რომელიც რუმსის მომხმარებლები არიან და ამ მიმართულების გაგრძელებას უფრო ვაპირებთ. სხვა რეგიონებშიც თუ გეგმავთ გარდა დასახელებლების აუცილებლად კახეთი იქნება ყველა ვარიანტში და კახეთში აქტიურად ჩვენ ფერმასთან ერთად ვავითარებთ ამ მიმართულებას და ბათუმში როგორც გითხარით რაღაცა კიდევ ერთ ლოკეიშენს ციხისძირსაც ვფიქრობთ, ერთ-ერთ მიმართულებას ციხისძირსაც ვფიქრობთ რომ გავავითაროთ, შეიძლება როგორც არასასტუმრო, თუმცა როგორც ჩვენი ბათუმის პროექტის დამატება ისე გავავითაროთ. რამდენი განთავსების საშუალებას საწოლს უყურებთ თუ გაქვთ ეს გათვლილი, აი ამ 10,000-დან რა წილი შეიძლება იყოს? ჩვენი წილი დღესდღეობით სადღაც წარმოადგენს 700 ნომრამდე უკვე არის 700 ოთახამდე უკაცრავად და ვფიქრობთ რომ მომდევნო 2 წელიწადში გავაორმაგებთ და სადღაც 1400 ოთახამდე 1250-დან 1400 ოთახამდე იქნება წარმოდგენილი. და მაინც მინდა რომ გკითხოთ, აი თავარი ქალაქში და ქვეყანაში ზოგადად თუ აი გრადი განვითარებისთვის, ინფრასტრუქტურა
ინფრასტრუქტურა, აი თავარი გამოწვევა რადგან ტურიზმის მიმართულებით, რა მიმართულებები გვაქვს, რაზეც აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ის შედეგი აუცილებლად კიდევ ერთხელ როგორც ვახსენეთ, არ ვიცი, კვირას დავბრუნდი აბასთუმანიდან და რომ მოვდიოდი სადღაც 1 საათი საცობში გავატარეთ თბილისის შემოსაცვლოში და მივხვდით, რომ რაც უფრო მეტი არის ტურიზმი, მართლა რეალურად იმდენად მნიშვნელოვანი არის ინფრასტრუქტურის სწრაფი განვითარება, რომ ეს ყველაფერი გადაადგილებები შიდა ქვეყანაში შიგნით ქალაქები უფრო სწრაფად დაუკავშირდეს ერთმანეთს, ტრანსპორტმა უფრო სწრაფად იმუშაოს, რომ არ მოუხდეს სადღაც რაღაც გაურკვეველ სამარშრუტო ტაქსში ჩასწომა, როდესაც უნდა ტურისტი, როდესაც ჩამოვა, წასვლა სვანეთში არის თუ დაუშვათ თუშეთში თუ ყაზბეგში. აი ეს დეტალები არის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისთვის. ის რომ რაღაც აეროპორტიდან ტაქსი მოწესრიგებულად მოიყვანოს ქალაქამდე, ის რომ კიდევ ერთხელ ინფრასტრუქტურა აქტიურად და სწრაფად განვითარდეს, ის რომ რაღაცა გარკვეულწილად ვიცოდეთ და დარწმუნებული იყოს ტურისტი, სადაც მიირთმევს რესტორანში, რომ იქ ნამდვილად ყოველდღიურად ახალ და სუფთა პროდუქტს მიიღებს და ეს რამდენად არის პრობლემა კადრების კვალიფიკაცია, იმიტომ რომ სასტუმროებზეც როცა ვსაუბრობთ რესტორანებზე, მომსახურებისთან ერთ-ერთი ყველაზე სუსტი რგოლი იყო და დღემდე გარკვეულ ადგილებში რჩება. ამ მიმართულებით რამდენად უნდა ვიმუშაოთ? სერიოზული პრობლემა არის. მე მიმაჩნია, რომ კიდევ ერთხელ ჩვენც ისეთი ტამპით ვითარდებით, რომ რეალურად უფრო და უფრო ვატყობთ ამ მიმართულებას. არ ვიცი, რაღაცა მომავალში ვფიქრობთ, რომ ის ყველა ადამიანი, რომელიც წასული არის და ძალიან ბევრია ესეთი ქართველები და რომელიც მუშაობს საზოგადოებრივ სასტუმროებში და ძალიან ნიჭიერები არიან, მართლა ფიქრობთ, რომ მათ მოუხმოთ და უკან დაუძახოთ, იმიტომ რომ შეთავაზებები გაუკეთოთ. ესეთი არის ძალიან ბევრი დუბაის მიმართულებით წასული, სხვა აზერბაიჯანში, ბაქოში ძალიან ბევრი არის სარესტორანო და სასტუმრო ბიზნესში ქართველები დასაქმებულები. თუმცა კიდევ ერთხელ ეს არ არის გამოსავალი. ჩვენ არ ვიცი თუ არა რაღაც კულინარიული სკოლის გაკეთებას ვაპირებთ უახლოეს მომავალ წლიდან რომ იარსებოს, იქიდან გამომდინარე რომ ანჭარა ჯგუფს კონდეს თავისივე შესაძლებლობა რომ დასაქმოს პირველ რიგში მოამზადოს თავიანთი კადრები, ასევე დაასაქმოს რეგიონებში ჩვენი სასტუმროებში ჩვენი კარგი კულინარები და ასე რომ ვიწყებთ თბილისში, იქნება თბილისში დავიწყებთ თბილისიდან და შემდეგ უკვე ნახოთ შეიძლება რეგიონებში, მაგალითად ბათუმში კიდევ ერთი მეორე დამატებითი გავაკეთოთ, როდესაც საქმეს ჩაგერთვებით, რადგან თბილისამდე მოვედით, აუცილებლად მეკითხოთ რადიო ქალაქის პროექტთან დაკავშირებით. მართალია რეკლამის დროს ჩვენ მოვახერხეთ, მოვასწრეთ რამდენიმე კითხვა დაგვისვა, მაგრამ აყურებელსაც რო გავუზიაროთ, პირველი ეტაპის ვადები როდესთვის გაქვთ გაწერილი და დაახლოებით კონცეფცია მაინც თუ შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ, რას უნდა ველოდოთ რადიო ქალაქში, რას აპირებს აჭარა ჯგუფი? რადიო ქალაქი არის მგონია ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად საინტერესო დღესდღეობით პროექტი, იქიდან გამომდინარე რომ არის თავისი მდებარეობით პირველ რიგში, იმიტომ რომ განფრაგებულია მუხიანში, ამის შესაძლებლობა რომ 10 ჰექტარი, 11 ჰექტარი მიწის ნაკვეთზე განახორციელოს სხვადასხვა მიმართულებები და ეს იქნება მულტიფუნქციური სივრცე, პირველ რიგში დაწყებული ივენთების მიმართულებიდან, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს უდიდესი გამოფენებს უმასპინძლოთ, იმიტომ რომ ყოველთვის პრობლემა გვაქვს საქართველოს დიდი გამოფენების, როგორც არის ავტომობილების გამოფენა, ტრაქტორების გამოფენა, არ ვიცი რაღაცა სხვადასხვა საკონვენციო ცენტრის ერთ-ერთი ფუნქცია იქნება, იმიტომ რომ არის ამის შესაძლებლობა, რომ დიდი საგამოფენო სივრცე. ეს იქნება აუცილებლად პირველი, იქნება ასევე ესე იგი ეწოდებული co-working space-ები, როგორც არის ესე იგი გასაყოფი სამუშაო ადგილები, რომელიც რეალურად ძალიან ბევრი მიმართულების ადამიანი მიდის ქირაობს და სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან ესენი, რომლებიც შეიძლება კიდევ ერთმანეთს უკავშირდებოდნენ და უფრო სწრაფად იპოვონ ერთმანეთი. იქნება სტარტაპერებისთვის, როგორც წინა იმაში ყავდათ ეთერში სტარტაპერები, რომლებიც იქნებიან ძალიან აქტიურად ჩართულები, იმიტომ რომ ყველანაირი მათი პირობა იქნება, მათი ირგვლივ განთავსებული პატარა წარმოებები იქნება ხის წარმოებები, იქნება სხვადასხვა მიმართულების წარმოებები, ატელიეები, სამუშაო სივრცეები, იქნება სპორტული მიმართულება, აქტიურად, იმიტომ რომ თბილისის ზღვასთან ძალიან ახლოს მდებარეობს და იქნება ძალიან აქტიურად და ძალიან სწრაფად პირველ ეტაპზე, რომელიც გვინდა ჩავთვეთ, ეს იქნება არტისტების რეზიდენციები, რომლებიც დღესვე უკვე აპირებენ რომ გადავიდნენ სხვადასხვა მიმართულების, ეს არის ფოტოს მიმართულება, ეს არის ხამხატვრო მიმართულების რეზიდენციები, მოკლედ იქნება ყველაფერი, რომელიც პირველი ეტაპი როდის დაიწყება? ჩვენ გვინდა რომ პირველი ეტაპი უკვე პირველი სიცოცხლე როდესაც რომ მივცეთ, ის იქნება მაისის თვე და მაისის თვიდან უკვე დავინახოთ ყველა აქტიურობას, რაც იქ ხდება. მე უკვე თვითონ სივრცეც მოგწევს იმის საშუალებას, რომ უფრო განსაზღვროთ როგორი მომხმარებელი გვეყოლება და პირველ რიგში გვინდა რომ მომხმარებელი იყოს ის რომელიც არის საჯანი მეზობელი რაიონები, ეს არის გლდანი, ეს არის აქეთ ხარ ეს უკვე თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორია და ვარკეთილი
ვაზის უბანის მიმდებარე ტერიტორია, რომელიც მოსახლეობის მიხედვით ყველაზე ერთ-ერთი დიდია და პირველ რიგში გვინდა რომ და ერთ-ერთი ინოვატორული ამის თქმა მინდა რა ის ახალგაზრდობა, რომელიც იქ არის და დარწმუნებული ვარ რომ ის მოუტანს ყველაზე მეტ პოპულარიზაციას ამ ადგილს. როდესაც ზაფხული ფაქტობრივად რა მიმართულებით ხდება ვიზიტულობის თავი წერტილი გარკვეულია. კი. ამ მიმართულებით ამ კონცეფციის ქვეშ რაც რადიო ქალაქია სხვასაც გეგმოთ თბილისში არსებობს გეგმებში თუ გაქვს მსგავსი ტიპის გვინდა რომ თბილისში სასტუმროების მგონია რომ სასტუმროების რაღაცა დღესდღეობით უკვე საკმაისი რაოდენობა არის და ჩვენ გვაქვს აქედან გამომდინარე ზუსტად ესეთ მიმართულებების განვითარებას ვფიქრობთ ნამდვილად თუმცა ჯერჯერობით კიდევ ერთხელ კონცეფციაზე და გეგმებზე ვმუშაობთ ასე რომ ესე კონკრეტული გაჟღერება არ შემიძლია თუმცა ნამდვილად იქნება და მარტო რადიო ქალაქში და კლდენის მოსახლეობას არ უნდა შეშურდეს მოკლედ ამ პროექტის თქვენ ხელში მოხვედრის და სავარაუდოდ სხვა მომავალში ძალიან დიდი მადლობა დანალერის სტუმრობისთვის საინტერესო საუბრისთვის ვალერი ჩეხერია აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი დღევანდელი რუბრიკის სტუმარი რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი მადლობა ვალერის და თათიას ძალიან საინტერესო ამბებისათვის აჭარა ჯგუფს ჩვეულად ინფორმაციათა ჯაჭვისათვის, რომელიც საქმიანი დილის ეთერში შეიქმნა და ყველა იმ პროექტისათვის, რომელსაც ისინი მთელი ქვეყნის მასშტაბით აკეთებენ, იმიტომ რომ აი რადიო ქალაქს როცა ვიკითხე, ეს იყო პროექტი, რომელთან დაკავშირებითაც ფაქტობრივად 100%-ით იყო ყველას მხარდაჭერა და ერთიანი მოლოდინი, რომ ეს პროექტი იქნება ძალიან საინტერესო და წარმატებული, იმიტომ რომ ამას გამოცდილება აჩვენებს და მინდა რომ მთელი გულით უსურო წარმატება ყველა იმ პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი აკეთებენ და ფაქტი არის, რომ უკვე 5 რეგიონში ძალიან საინტერესო ამბებს გვპირდებიან და ეტაპობრივად ამ სიახლეებს აუცილებლად გაგიზიარებთ ხოლმე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრების დახმარებით. მათთან ერთად უნდა დაგემშვიდობოთ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერიდან ბედნიერი დღე გისურვოთ წინ საქმის კურსის ეთერები გელოდება და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები BM წერტილი ჯიზე.